5 წელი ბარსაში 5 წელი რეალში დაფრინავდა დიპიტო. მოკლედ რას პიჩი დავარტყი, მოკლედ ნობელის პრემია არა ადამიანი იყო ეგეთ, არა ადამიანი და თბილისს აქვს ნათამაშები. არა. ვიცეთ. ძალიან მაგარი რომ შევაჯამე, რა ეყოფათ? ეყოფათ. ფორვარდა და აღარ გვიდა ბენზემა, ძალიან დიდი ხანია, ძალიან შეუარა ბებერია. ნუ შემოვიდე ამ აღმშენში. სიმღერა რო აქ, მაინც დაგემატებინა შეჩემა. ო, რა სიტყვა გააზრე, რა განჭრიდო, რა გიდის? რეფსი ძახი, მომიყვარდა ტოტი ბოლოს უკვე როცა დაბერდა და რო გამოდიოდა ცულებაზე რომაში და გუჩო მიიღა. აკეთა კროუსი გაიყვანა და მარიანო დიასი გამოიყვანა. გავიგეთ ბარსელონას რო გაუტანა, მაგრამ ბედის წარაგვა ბარსელონა არ არის. ხელი უკნია სამ ბოგაჩიოს. და გაიგე. გამარჯობა მეგობრებო, ორშაბათო ბაკოლა 10 საათზე თქვენ წარმოიდგინეთ ზუსტად, თითქმის ზუსტად ეთერშია და ითხოვდით ძალიან გიორგი ჯანელიძეს, რომელიც მოიწვიეთ აგერ. მაგალითად. გამარჯობა გიორგი. ვიმარჯოთ, მოგესალმებით. თვითონ აქამდე არ გვენახეთ, ხო? მადლობა რომ მომიწვიეთ. და მომიწონა თქვენი გადაცემის სახელი. ძალიან ორიგინალურები ვართ, ხო? ხო, მაგრამ ეს თობაზე რომ თავდება. შაბათობა შინაარსი იყო, რომ არასამუშაო დღეს ხალხი მუშაობდა უფას. თქვენ სამუშაო დღეს მუშაობთ. მუშაობთ ფასიანად. ხო. და შენ არის ჩვენ გადაცემის მეცახელი. აბა, არ უთხრა, თორე გადაგება წავა. რა, რა. ჩუჩუყლეობა. აა, ეგეთ მეცახელი გულ. ორ შაბათი ჩუჩუყლეობა, ვიღაცამ დაგვიწერა ადრედო. მოგვეწონა. ესე შეერქვა, ძალიან საინტერესო იყო. ადამიანს არ უნდა ეგრევე არ უნდა უთხრა ერთი რაღაც. თუ იცოდეს რა. იცოდეს სად მოვიდა. შაბათობაზე ყოფილიხართ ის. შაბათობა სკოლებში ეწყობოდა ხოლმე, ხო? ხო, მე მოვესწარი. ეგ ხო უფრო საბჭო კავშირის პერიოდში იყო. საბჭოთა მოვლენა იყო ეგ, სხვაგან არ ფრაქცია. ხო და ანუ მე მოვესწარი. ებრაულად არც ითარგმნებოდა. შაბათს ყველგან არ მუშაობენ, რა შაბათობა. ოქსიმორონი არასდროს ეგეთი გადათარგმნა. მე არა, მე მოვესწარი, იმიტომ რომ მე ისე სკოლაში შევედი უკვე საბჭო კავშირი და დაიმსხვრა და ხო და ეს აბაკიყო. საქართველოსი რა მუშაობა რა საჭიროა. მე ის მახსოვს, შაბათი შოუში სკეჩიც ჰქონდათ მაგაზე. შაბათობაზე? შაბათობაზე კი. შაბათი შოუში შაბათობაზე სკეჩი. ლენინური შაბათი 1919 წელს მოიგონეს. კი, ეს ელექსო მიხმარებული. ვაჟე? აჰა. აი როცა ну, მოგახსენებათ ამ გადაცემაში ძირითადად ფეხბურთზე ვლაპარაკობთ ხოლმე, მაგრამ გვაქვს ხოლმე გადახოვებიც. ხანდახან გაუტევთ ხოლმე ძალიან. აა, რა შვები, როგორ ხარ, როგორ უყურებ აი ბოლო პერიოდში ადამიანებს თუ არა თვალს ფეხბურთს? ფეხბურთს უვადებნი თვალს, მაგრამ ეხლა ბოლო ორი კვირა, რაც FIFA 22 გამოვიდა, ცოტა იმან წაიღო. იქით ადა მაინც ფეხბურთს ადა. აა, მაინც შენ ის კატეგორიაა ხარ? რვაღარ მაგდა ვეღარ, არ ვიცი, შეგონები ხოლმე კომპიუტერულ ფეხბურთზე და ანუ რვაღარ მაგდა ვეღარ, არა, მაინც FIFA რო გამოდის ახალი უჯდებიან. ხო, აღონ მე კომპიუტერს ვეთამაში. ონლაინ, ონლაინ რა მიზეს ვამბობ, იცი, ჭედავს. ჭედავს. მართლა ჭედავს, აღონ. ხო, გაჭედავს. ვალიდური მიზეზი ნაკიდან, ანიშიდან. მეც დავიწყე სხვადასხვაეს ვიკიდებ, ხო. ბიჭო, მე ხო იცი, ჩემი დამოკიდება იგი, იმანიც ის ყალამ, ჩემი დამოკიდებულიყო FIFA-ს მიმართ. ძალიან არ მევასება რა FIFA-ს ვერ ვიტანიმე. მაგრამ ეს მაიზულებს ხომ რომ ვიტანი. ხო, და პესი ხა ისეთი გამოვიდა. ისეთი ყლევა. რო, კეთრა მოხვედი. რო, ფიქრობდი რა, ანუ უკვე Steam-ზე ხო იცი, უკვე 60 დოლარი არის, რასაც და უყურებდი რა, აი ვიყიდო, მაგრამ ცხოვრებაში პირველად FIFA ვიყიდო თუ რა სერიოზულად დავფიქრდი, მაგრამ ეხლა რაღაცა პატარა იმედი შემოაგდეს, რომ ნოემბერში აპდეიტი არისო რაღაცაო. რა უნდა გასწორო. მე მგონი ახალი თამაში უნდა გამოუშვა. ეს ისეთი კატასტროფაა, რომ გამოწერე და არ მითამაშია ეს. ამ რისპეს FIFA-მა ჯერჯერობით ნერვი მომიშავა რა ვიცი. შენ რა მოყოფილი ხარ? მე, კი მე არა მაქვს ესეთი მოთხოვნები გაზრიადებული როგორც შენ. თამაშს ძალიან დაბლაგებ დაწეული. ხო, რა. ხო, მაგრამ 60 დოლარს ხო იყიდი. ხო, მაგრამ ფეხბურთია და თამაშობ. აი რა, კიდე რა გინდა რომ მოხდეს? ნევრები რა რომ შეშალოს იმდენად, იმიტომ რომ რაღაცა ბევრი ბაგი არის რა თამაში. აი, არც ერთი ბაგი არ შეხვდა. შენ კომპიუტერზე თამაშები, ხა მე მაგას რო ვეთამაშე, ნერვები მომეშალა მაგალითად, იმიტომ რომ ესე მაგაცი გიშლის ნერვებს უფრო ვიდრე FIFA-ს აბრალებ შენ. ნუ და აი ჯაფა, შენი ბრალი ყოფილა რა. თუმცა მაგასთან არ გონია გაიერთე ერთად. კი. დაბადებს დღე მომილოცეთო ვიღაცას ესე. საბა გილოცავთ. დღეს ვაჟდებით არსენალის თამაშს. ხო რა,
კი. ეს არსენალი გარჩე ის გახდა ხო ჩვენთან ძალიან ვებძვით რა. ეგეთ მე თმითებია რომ არსენალს ძალიან ვებძვით. ვენ ორი? ო ზოგადად არსენალს ხო დუეთ კიდე თამაშს ვაძლებთ არსენალის და არსენალის ეს დღეს შეკიდა ბრძოლა უნდა. პირველი დონაცა იყო მის ჩენენდლერ ბონგის რო ჯანელა მაგერლაი იქნებაო და ეს ცოტა SMS სამყვანივით გამომივიდა ახლა. მე ვს უკითხულობ ინტერნეტ პირველ სტერეოზე, მაგრამ დონაციის ლინკი აღწერაშია და ჩვენ სპონსორს და წარმდგენს ლიდერ სპორტს უთხრათ მადლობა. იმისათვის რათა მე გავიწოდე ჩვენ თანამშრომლობა მოკლედ კიდევ. რა ხდება კაცებში? როგორ მიდიხართ? ესე გამწერები მიდის ზემო თუ არა? ცხოვრების 62-ზე გაჩერდა. მე აი აცრილების რაოდენობა რო გაჩერდა რაღაცა. ეგ ვიცი რომ გარჩეკეთ პრობლემა არის ვაფშე რა YouTube-ზეც რომ აი რაღაცამდე ახვალ და აი კალამაციც ისე კარგად. მე ხა რომ წამოვიდე სამსახურიდან ცოტა გავწიე რა, ანუ გაჩერდი, ცოტა აწავიდა ზემოთ. ო, მაგრამ ანუ იფიქრდება რაღაცა რაღაცა იქამდე ადიხარ ზღვარზე და მეორე თითქოს აიჭედები რა. ხო, მაგრამ ეტყობა ეს ქართული ენა შეზღუდულ რაოდენობა მიწის და მიწის მე მაგას ვაკურალი. მეგეც არის. ო, მაგრამ ალბათ თქვენი იუმორიც ისეთია, რომ ყველასთვის არ არის. ანუ ზოგადად ასეთი იუმორი არ არის ყველასთვის, მაგრამ მაინც რაღაც ნაწილია ადამიანების, რომლებიც ძალიან თავგადაკვირებული შემოქმედები არიან, მაგრამ ну უფრო სხვანაირი უმორს აქვს ამ ქვეყანაში გასაკანი ვაქცინებივით არის უმორიც რა ზოგს ისურჩენი პაიზერის უმორი ზოგს საერთოდ არ უჩენია ხო ასეთი ზოგს სასაცილო არის ამ ქვეყანაში ფიფას კი თამაშობდი მაგრამ დარწმუნებულია მე რომ საქართველოს ნაკრების თამაშები ნახე არ წავედი რო ბათუმში და ოპრონდი ქუთაისიდან უი მაქსიაში იყავი შენც ანუ ხო ნუ მე პრეტენზია არა მაქვს იმაზე რომ არ დაუშვეს მახურებელი ტრაგედია მოხდა მაგრამ ხო შეიძლება ცოტა ადრე ეთქო ეჩი ბევრი იყო ჩემნაირი მაგ დღესთან ზუგდიჩი იყო მიტინგი ხო და ვიღაც გამწარებულებმა შევა გადაუხვიეს იქ აჰა მიტინგზე ან თავის ცუდი საქმე გააკეთეს ესე იგი ხო მაინცაცულები იყვნენ. ბატონო, თამაზე რომ მიშובה უნდა წავიდე. შენი ის იყო რა ქვია, რაღაც საიტმა წაიყო შენი ამონარიდი. წინა ორშაბათობიდან რო გავაკრიტიკე? საბჭოს რო აბრალებ რაღაცებს რო და და მე ზამღადაობა იყო კომენტარებში ეწერა. ფოტებს, ვინაც ფოტებს და ტროლებს კომენტარებში. ნაციაო და ტო, ტო, ესო ცნობილი და ნაციაო კიდე არა, აგიტატორი არის. აა, აგიტატორი. ნე. აი გარავს, ჩემზე იმდენი კუთხიდან მაგ გაგონილი. ნაციც არ ხოციც გირჩის ნარკომანიც და ყველა. ეგ ხო ვაფშე გერტება რაღაც ერთ ხარეს რა აკრიტიკებ ეგრევე ჯერ მოგიძებნიან მეორე ხარ. გირჩელი არ პარა ხო გირჩის ნარკომანი. ნაცი ხო და გირჩი ნარკომანი. ხო ერთ ხარეს მოგიძებნიან ხო ერთ ხარეს ხო მოძებნიან აი ვის აკრიტიკებ ხო? ნაკრებზე ნაკრებზე დაუბრუნდეთ ჯობი. ვერა და ვერ შევახცი ამ ბათუმის სტადიონს. რამდენჯერ დავაპირე, იმდენჯერ ვიცი წინაზე წინას რომ აყურებლო იყო. ხო, მაგრამ წინასთან მაშინ არ ხომ იყო რა იქნებოდა. ხო. კიდე რატომ შეახცია რა რა ის კონდა. გამოსაუბრები კონდა კიდე. კიდე ის იყო რომ ეროვნული ჩემპიონატის დროს მინდოდა დასულ. ა მაშინაც არ იყო აყურებელი. შეგულება და ემთხვა და შაბათს იყო სამტრედიის თამაში და გვირას ბათუმის და შამპიონს. სამტრედიაზე შეგუშვეს. ბათუმში ხავი კიდემ მოწოდა და ბათუმში ყველა შეიძლება. აა ეს ახლა რო აკრძალეს პრობლემები ხო აგვისტოში. იქნა დასულიყავი რა დინამო ბათუმის დინამო თბილისის დინამო რო იყო. ტელევიზორამდე მიასწარი? კი, ანუ ორი სტადიონია რომელიც გარედან მაქვს ნანახი, კამპნოუ და ბათუმის სტადიონი. ეგრე ნახე კალდერონი. ამ ინგრევა და უკვე და აი ბოლოს მიუსარი. ბოლოს მიუსარი დამანახეს შორი. შენ ისე დადიხარ საქართველოს ჩემპიონატზე, ხო? შეიძლება ანუ ძალიან ის აქტიურად უყურები ადრე ვიცი. კი, დავდივარ ის განსაკუთრებულ ზაფხულში. ბაქტიურა დადუნებ ეხლა წაიწყოს ბოლოს. მაშ. საქართველოს ჩემპიონი კი არ ვარ, მაგრამ საინტერესო. არა, ხო მაგას ვეტანო. ჩვენ ქვეყანას გავს რა. ძალიან საინტერესოა. მე ვერ თობი ხოლმე დაჟე. მაგ რეპორტაჟებს ხო გვაქვს ჩვენ რა და არაერთხელ მითქვამს და ვიღაცებს დაუცინიათ, რომ მიხოთ იმის დონე დაბალია, ყურების მონში, მაგარი გასართობია. ძალიან საკეთო. და ასევე რთული სათამაშოა. თვითონ ფეხბურთელები ამისამე რომ რთულია მოიგო.
თან ისა თანაბარი პირველ და აი ბოლოს 10 გუნდი რაც გახდა ძალიან თანაბარი. იქამდე კიდე 16 გუნდი. მე მახსოვს ის რო იყო ყვარელის დურუჯი და ეგრისი რო თამაშობდნენ, მარტო ერთმანეთს თუ მოუგებდნენ ისინი. ერთმა ჩემპიონატს დაამთავრა მოგების გარეშე და მეორემ ორი მოგება ჰქონდა. მეორეს ამასთან ჰქონდა ეს ორი მოგება. ოღონდ ერთი ის ტექნიკური მოგება იყო. ის აღარ გამოცხადდა, ანუ აზრი აღარ. არ თუ ვეღარ. 29 თამაში ჰქონდა წაგებული 30-დან და აღარ შენ ყვარლის დურუჯიდან დაიწყება. უფრო პირველ ჩემპიონატში ეცი რამოს. ცხინვალის გუნდი იყო. რო მოიხსნა? ლიახვი ჯერაგებდა და მე მოიერ ლიახვი ხო აა ვიცი საწავით მახსოვს არა არ მახსოვს ეგ არ მახსოვს მე ვიცი პროსტა ხო და მე მქონდა ეგეთი ის ჩემ თავთან მქონდა ეგეთი ის შეკითხვა თამაშივით რომ მეორე ქალაქი რომელი იქნება თბილისის მერე რომელსაც ორი გუნდი ეყოლება ერთდროულად უმაღლეს ლიგაში უუ ჯერ არ ყოლია თუმცა ცხინვალი სპორტული თვალსაზრისით ცხინვალს ჰქონდა შანსი მაგრამ არ გადმოუშვეს რაღაცა ლიცენზია ვერ გაიარა. რუსთავს ყავდა ერთი. ანუ ლიახვის სახელი? ლიახვი როცა იყო მაშინ? არა, არა, ეხა ეთ 5 წლის წინ. აა, დინამო იყო, ხო? დინამო ცხინვალი. ცხინვალის ესა. სპარტაკი. მეტი აღარა. ხო, აი ეს სანაკოევის დროს იყო. და მეორე ცხინვალის ხინვალი. აი ევროტურნირებზე რო გავიდა, კაჭარა რო თამაშობდა. აა, ცხინვალი შეგვიდა ოპილო. მართლა ეს არ ყოფილა სხვა ქალაქი, ხო? არა, ჯერ არ ყოფილა. ზუგდიდის ბაიერნ გლები ერთ-ერთი გუნდი იყო. ერთდროულად, ერთდროულად. ერთდროულად არისო თორე ისე ზუგდიდს ყველა მე ხო გაერთიანდა ანუ სახელებს რაღაც სახელების გადარქმევები რაღაცა მიდიოდა სულ გაერთიანდა ერთხე სამი გუნდი გაერთიანდა ბაია ქასკი ჯიქები ეგრე აა აა მე ვარის გავაძლებ სალუკაძემ რააძრო საერთოდ გენიალური გუნდების სახელები გაჩითა ქვედა ლიგების 90-იანების დასაწყისის სახელები როა ყველა მახსოვს ტიპების სახელები როა რა ну бачо რაღაცა რო იყო აი ბაზარი არა მაგრამ რა ერთი იყო რაღაც სასწაულის სახელი ერქვა ადამიანის ხო ტიპის რა ვისიც იყო ეთყობა იმისი რა და რაღაცა ისიც მე მგონი ოჩამჩიძე ამირანი კაცის სახელის გამო აა იმ ამირანის გამო არ ქვია просто ვიღა გუნდი და არსა მე მგონი მაგის კინოთეატრს ადო ქვია ა კინოთეატრს ამირანი ეგ ერთი კაცის გამო არ იქნება აი უკვე იმის იმის გამო ვალ და ქუთაისის გუნდი იყო ფრესკა ერქვა ერთ მოსოს ყველა ლიგაში იყო თამაშიც ვარ ნამბობ ნამსაჯიც მაგა აი ეს როგორ მოხდა? მე და ჩემ მეზობლებ თამაშობდი და მოვიდნენ ესე ფრესკა და ქუთაის ყავდა ექიმების გუნდი. მოყვარულთა გუნდი, რომელიც იტალიაში მიდიოდა ტურნირზე სადაც. სახელი არ იყო. არაფერი არ იყო. აბა უსახელო გუნდი. ქუთაისის ექიმების გუნდი. რეგიო დეკა კალაბრიაში მიდიოდნენ და დაგვაყენეს საჯებათ ეს მეზობელი რომელსაც იცნობდნენ და თამაშაჯი იყო ის ხომ თავარი მსაჯი და მე იმან ამარჩია როგორც ყველაზე კვალიფიციური ფეხბურთი როგორც ჩანს გვერდის მსაჯი და ეს გვერდის მსაჯობა ძალიან სპეციფიკური რაღაც უარგი გაგიკეთებია თამაშკარი როგორ უნდა და ხანბურთს თანბურთს თანცველს თანთავდამსხელს არ გამომდიოდა რაღაცნაირად ყველაფერზე წევდი თამაშკარის. ამად კი უხაროდა თან ფრესკას. ზექიმები წარდებოდნენ და რაღაც იმის მერე გამაგდი. რა რაღაც იმის მერე ჩაგინიშნა ვიზიტი თვალის ექიმთან. არა, გაჩერდა თამაში, თან ეს დიდხანს აპარაკობდნენ, ცენტრი არ მესმოდა და მე ერთ-ერთი გამოიყო და მე და შენ წარდი. ჩვენი გავარკვევთ. აუ ეგრე მე რო თამაშობდი ფეხბურთს რაღაც ძალიან სამოყვარულო დონეზე ბავშვობაში 13-14 წელს რო ვიყავი სულ იყო ერთი მსაჯი ყავდა ხოლმე რა ეს ლაინსმენების ინსტიტუტი არ იყო მაშინ და მე ერთ სეზონში ფოგასოს ერთ სეზონში გითხრეს რომ არჩე უკვე სამი მსაჯი იქნებოდა და ჩვენც უკვე ფეხბურთელებად ვზნოთ თავს ხო ხდება მაგრამ ეგეთი მომენტია რომ ასი მოდის ჩვენ საჯარი მოსკე რა გადმოგდებული და აი როგორ არის იცი რომ აი თამაშგარი არ არის და აი უც ყველა რომ სადიყურებით ლაისფეთ გავხედე და უკარიყურებოდა ეს ხოლმე და ჩვენმა თვალი რომ არ კიმა ყველაფერი რა სადიყურებიო პროსტა აი ვაფშე ზურგით იდგა ბიჭო ეგ რა სათოლია ბოდიში გადავხდები ძველ თემას ნაუ ფიფოს და უშე არ მომეწონა იცი ну нервы рато არ მოგეწყა გამოლოდინი ეხა მეშლება ნერვი აბა ხუთი წვლილება არის დაყენებადია ეგ არა ეგ დაყენ ნუ მატყუე ეგ დაყენებადია ამხანა გურთანოს ანუ რას რო თამაშობ რას თამაშობ და არ არის ხუთი წვლილება კარიერას და უშვათ იმას და ხუთი წვლილება ვერ აყენებ ფერნაირად ვერა სამის მერე არ გიშვებს ვა ხო არა სტანდარტულად სამია მაგრამ ეგ პრემიერ ლიგაში მაგას მე ლიგაში სამი ხა ისო ხო ხო და მაგათ ხშირად განახლებები და შეიძლება შეცვალა
FIFA-ს იმდენი პრობლემა ქონდა, რომ ხანდახან მგონია, რომ ბავშვების გაკეთებული თამაში, როგორ თამაშია იცი, ფანების გაკეთებული, რომლებიც ვერ რკოვიან ფეხბურთში, ანუ არ გულისხმობ გეიმპლეის და ხაი გასაგებია, თქვა, გრაფიკულად აცმენენ ხო რაღაცებს და ისე იღებენ გრაფიკას, მაგრამ მე რო თამაშობდი მენეჯერს Real და Barcelona ხიხო და Real B და Barcelona B ამოვიდნენ იმ შეხვედრას. La Liga-ში რაც არ შეიძლება. და მე რომელი გუნდი ვიყავი, არ მახსოვს, მაგრამ როვე თამაშებოდი, Real B-ს არ ეწერა. გერბი ეხა დამარტო. ვერ ხვდებოდი რომელ Real-ს ვთამაშებოდი. წინასწარ რო Real B-ს ვთამაშებდი, ზუსტი შემადგენლობა და მეხენებინა ასვენეთ რაღაცა. აი წარმოუდგენლად ისეთი ხარვეზებია. მე ვიცნობ მაგ თამაშს, ვინც ტესტავს რამდენიმეს. მე თამაშია ერთად. ვერ ტესტავენ მაინც და მაინც კარტები. ქართველები არიან თუ სხვა? არა, ქართველი. ორი გერმანელი იყო ტყუპიძმა, ერთი ერთ წელს გახდა მსოფლიო ჩემპიონი, მეორე წელს 1-2-4-ში ერთი მე რომ ეს თქვა და თავის თავზე ირგებენ და მაგით ხდებია ჩემპიონი. და მაგათთან ერთად ვარჯიშობდა ავსტრიის ჩემპიონი, ის ჩემ ჯგუფში იყო, მე მეთამაშა, მომიგო 7-ით. ნუ ეგენ ტესტავენ თამაშად რო გამოდის. ხო, ყოველ ეგენ და ვინც ხდება ჩემპიონი და შესაბამისად ჩემპიონებს ეგენი ხდებიან. და ამათ გემოვნებით კეთდება. გეიმპლეიზე ყოველთვის იქნება პრეტენზიები, იმიტომ რომ 22 კაცი დარბის ხო რეალურად და შენ ათამაშები ერთს, ნუ გასაგებია რომ სული, მაგრამ ისინი თავის დარბიან, არის რა თქმა უნდა პრობლემა, მაგრამ თვითონ მენეჯერ მოდში და კარიერაში და აი ბიეპროში და იმდენი პრობლემაა, რომ აი არ ვიცი რა. კოშმარულად წოდე ვიდეოს მაგ სხვადასხვა შემთხვევაში ჩაწერილი და შეგეძლიათ ნახოთ. აა რა ვიცი. კაი, ჩვენ შინაარს დაგვისაუბრია იმაზე რა ქვია. თვითონ ნაკრების თამაშები ხო, რომ მოვიგეთ რომ თუ ვინ არ ვისაუბრებ. კორენტიცა ბევრი გაგსასაუბრო. არა, რომ მოვიგეთ ბოლო თამაში. და ეგ იყო კარგი. ეგ კარგი. საწელიწადში ერთი გამარჯობა ჩავიწერეთ აქტივში. შენ აი რა ის დაგჭა, ის სანიოლზე რამე აზრი გაქვს? ხა ჩამოყალიბებული ამდენი თამაში იყო უკვე. აა მე მაქვს ის საქართველოს ნაკრებზე მაქვს ის პირდაპირ. რაღაცა დიდი ხნის აზრი იქნება ახალი არის. და სხვათა შორის სწორად მიდის. აბა რა აზრია? რომ საქართველოს ნაკრებისგან არაფერს არ უნდა ველოდოთ გარდა პერიოდული წარმატების. როგორც FIFA-სგან არაფერს არ ველოდები და ახლობი ეგეთ მომენტში. პერიოდულ წარმატებას ზიამონებას მაინც იღებ ყოველსა. აკეთა წვირს ზიამონებას ხანდახან რაღაც ხანდახეთებ. არა FIFA-სგან აწოხში. მე მგონია რომ ხა შვედეთს მოუგებთ სახში. ეგო აი ხანდახან როგორ გაქოლმე წარმატებები ხო ეგეთ წამიტეთ ამით შედეს ჭირდება? კი. დაინზრა მაგითო. მაშინ მოუ. ჩვენ ვისაც ჭირდება იმათ უგებთ ხოლმე. ის ისაკი ისა დაფრინავდა რა ვიცი, მაგრამ შედი როგორ სიტუაციაში იცი გარშ თუ ჩვენთან მოიგო ხო არის? ხო მაგრამ როგორ პოტია თუ ჩვენთან მოიგო და ესპანეთმა ვერ მოიგო, ვაფშე გადის ეგრევე ინახდებს. თუ ჩვენთან მოიგო და ესპანეთმაც მოიგო, ბოლო ტურში ესპანეთს ეთამაშება და ნიჩია აწყობს. თუ ჯანთან წააგო და ესპანეთმა მოიგო, მაშინ ბოლო ტურში უნდა მოუგოს ესპანეთს რა და მაიკ პონტი აკრებ შანს არ დაკარგავს არაფერი, მაგრამ ჩვენ თუ მოგვიგო და იმან ვერ მოიგო საბერძნეთში ესპანეთმა, ამეთ რატო შეიძლება ხარ მოხდეს? პირდაპირ გადის ჩემპიონატზე. ეგეთ გუნდებს როცა ჭირდებოდა, როცა აქ ჩამოდიოდნენ, ხოლმეს უგებდით ხოლმე. ყოველთვის რა ეს არა. მე ამას მოუგებ. ამეტებ ახლა მაგრამ შეიქმნა მითი, რომ აი ხორვატიას მოუგებ, მაშინ პირ მესამე ტური იყო, მე ოთხე. ფლანდიას მოუგებ ხორვატიას, როცა რამეს წვედა ეგეთ თამაშში. იმას ჩაუგუჯვით, რაცო იტალიას პლეიოფი ვათამაშეთ. ინგლისთან რო არ გავიჩვენ, აუშვით მოუგებ. ხო, ნუ ნიჩია ხო ვთამაშეთ. გულები დავაგარგვინე. ხო, და ეხლა ნიჩია შვედეთს არაფერს არ უნდა. აი, ვიბოთ საქართველოს ნაკრებზე ერთი რაც მქონდა ესე გონებაში. ზედიზედ არაგებდა ხოლმე სამ თამაშს და ოთხს ეხა წააგო და ამიტომ კოსოვოსთან მგონი მე ხუთე გამოდიოდა და მაგის იმედი მქონდა. და მართლაც აი მოვიდა. თუმცა არ იყო кай თამაში. ხო, არა, სულ თამაში იყო და რა მე თან კარგად ვერ გავიფიქრე, იცი, ბოლოს ვიმათ მომენტი ქონდა, თა რო გააფუჭა ძალიან მაგარი, ეგ რო ქართულს ეკნა, აღარ ჩამოუშვებდნენ აქ რომ გონი, ანუ ისეთი მომენტი გააფუჭა რა. მაგარი. იმდა მეკარემ რა ქნა. იმათ მეკარა გვაჩუქო ხო, გოლი გვაჩუქო. თუმცა მეკარის შეცდომით გაშვებული გოლები ჩვენ ბევრი გვახსოვს. არა, ეგეთი არ მახსოვს. არა, ეგეთი არა, ხო, მაგრამ ხო ბევრი გოლი იყო ისე. ამდენაირი მეკარე არ ხოლმე უკვე მართობა უკეთებია, მაგრამ ესეთ შეცდომა არც ერთი მეკარისგან არ არის. ეგეთი უხეში არა, ნამდვილად. ნო, ვთი გადიოდეს დაიჭიროს უკან შემოვარდოს, ხო, ეგეთი არა. შეგუგდოს და დამსხვეს და თვითონ დაწოლილი არჩეს. ეგეთი არის. კაი. არცა კლუბო ფეხბურთში არ ახსენდება. დავალაიქოთ მეგობრებო გადაცემა ანუ სტრიმი და თან წავიკითხავ დონაცებს, იმიტომ რომ იყო. How is the best donators? So how was the sam sastavit vera uketes gumsa shekravdao? Albat ki, albat. Jan, askitkhe dinik milikes banalba tu akhlanakhli. Visi?
მიმდინარეობა ჩვენს გადაცემაში ესეთი ნინი კვირიკე არის ერთი იუთუბერი და ტატოს არ ხონდა ნანახი მაგის ბანაობა. ანუ ბანაობა უდებს თავისი. ბავშვა ბანაობა? არ თვითონ ბანაობს, ოღონდ ნუ არ ჩანს და წავალს ისამს და შენ თუ ნანახი მაგას მიგიწევდი და არ გამკვირებია რა ფჩენაკი თან. ბევრი ქართული ისა მაგ ნანახით ტრეშ ვიდეო, არ ვიცი ტრეში არის თუ არა. ხო, ოღონდ რუშკით ისხავს წავალს თავზე და ვიან, ვიან მაგ ნანახი. ტრეში და მოკლია ეს 18 წუთიანი იყო თუ რაღაცა რთულია. მა ბანაობა ცოტა ხანი გრძელდება. არა მაგ. თქო ჩემი კომენტარი ნახეთ, კითხო მაგ და ვერ წერ ახო. ერთი ჯამით, ე, იმას ნაკრების თამაშზე მაინც რამე რო თქვათ. კი ბატონო, თქო თქვათ. ბათუმის სტადიონის გარდა მინდოდა ასევე ამათი ნახვა. ცოცხლად. იმდენი ხანია პარაცხელია, უარაცხელიან ანახი არ მოყავს. ხო. რაც მე სტადიონზე დავდივარ და არც უარაცხელი, არც მიქალუტაძე. აჰა. ანახი არ. ხო, ნახო. მართალი ხარ, ეხლა არ დაფიქრებულო რომ მაგაზე და არც მე მინახავს ხოლ სტადიონზე. შენ სტადიონზე მიყავს ანახი. როდის? ბოლო წლებში არავინ ფაქტობრივად მართალია ხოლმე, როცა დავდიოდი. კანკავან ანახი ხავს. ჯაბა, ჯაბას კარიერა მახსოვს, აი პატარა როი იყო ის. ხო, სტადიონზე დიდი ხანია ყოფილი მე ძალიან. მაგრამ ნუ ხა ის არის რა ქვია, მაინც დაფიქტირო, ანუ ცოტა ისეთი გასაზრებელია, რომ სტადიონიდან ტიპი ანახი არ ყავს რა. ხო, კაც იმას ლამის ევროპის ჩემპიონატზე გაგვიყვანა. ფანი მგონია თავიდან ანახი არ მაქვს ისე თამაში. აჰა. იქნება იმედია, რომ შემდეგზე მოგვეცემო. აი შვედეთთან ალბათ მოყოლებელი იქნება. არა მგონი ისე. არც ამასთან არ იქნება. ისე ზანტად იწრება ხალხი, რომ ეხა უკვე მაგის გამო. თან ისეთი ხმები ისმის. კომენტანტი არ დაწესდეს კი არის მაგაზე ლაპარაკი იო რავი ამბობ კომენტანტი რა და ანუ ისე შეგულები ისე კომენტანტი საათი და ხო ჟანი რიცხვებს უნდა დავაკვირდეთ ხო და რიცხვები ამდენ ძვიცი ძალიან არ მოგიდა რა ისე ხო აქ რაღაც თავის რომანტიკა შენ რა გეშველება შენ თო საკილა და მე საშვი მეკნება და ვივლინე შენ რა გეშველება ერთი იდეა მაგ მაგ დღეს არის სომხეთი გერმანი რომელ დღეს აი, შვედეთთან თუ არ შეგვიშვეს. მაგაზე წავიდეთ ტელიერი. ტელიერი არა, კაცო, წავიდეთ. გერმანი ხარ. სომხეთი გერმანი. თან გერმანია გულშემატკივრობ შენ. ხო. და ისეც ან იქ იმ სომხებს ფეხებზე კიდიათ რა. შარშან რომ მოხსნეს ისა. მაგრამ რა ფეხებზე ზღუდა აღარ არის. დღეს დაიჭირეს ვიღაცა ყალბინებს ხიდნე. კოვიდ პასპორტებს, პასპორტებს თუ PCR ტესტებს თუ რა. სომხეთში? ხო. ეხლა მაგას მოახერხებდნენ სად მიწასყიდდა ტიპი ერონის ის არის ჰაერს, რა მიწას ერონის ჰაერი არის და კოვიდ პასპორტებს გაყიდდა როგორ. აკაც იქნება უეჭველი. უეჭველი იქნება, აკაც უზა არ დაუჭერია. ჯანდა ხე სტუდია თუ ააწყვეს, ვარი თქვენს გადაცემასთან დაკავშირებითაც კითხები. არ არის აწყობი და ხვა უნდა მოიტანო. ხვა უნდა ჩაგვეწერა, მაგრამ ლაქის სუმი იქნებაო და გადავდე. აჰა. તો ეს ლაქის სუნთან ორი გადაცემის ჩაწერა გვაქვს და მეორეზე უკვე ძალიან თავის ტკივილი. ეთქანს ხოლმე. პირველს აიტან კიდე მეორეზე უკვე თავბრუნო გეხება. ე კი არ ვიტყვი, მე არის მაგ თქვენთან რო ვიყავ შტომრად პირველად მაშინ ამტკივდა თავი, იმიტომ რომ ძალიან ის იყო და ხუთულობა. ეგ მაგ გამახსოვრა. და გადაცემის ბოლოსკენ უკვე თავი მტკივდა და ისე რომ რა. ზე ფიქრობენ ხალხი როგორ გააცა. ხო ხო. და თან თქვენთან რო ვიყავი ხალხი ესწრებოდა შეიძლება კიდე. აა ნახე რა დაკაი დრო იყო. ტატო, ეგ სივრცეში მე თავი ამტკივდა ერთადერთიაც მახსოვს იმაში რა. მაინც და მაინც გასავრცობი თემა არ იყო ეხ თავის ტატო. აა просто გამახსენდა მაგაზე რა. ეს ის გამახსენდა. ესე სამე თავი ამტკივებია თო პრადოში ამტკივდა იმაში მადრიდში მუზეუმში. ხო 5 საათი დავდიოდი და მე დავამუღამე რომ იქ ის რო არის ნახატები რო არის რაღაცა სპეციფიური ცვეცხლის ტემპერატურას ხო ინარჩუნებენ ეთყობა ისინია კონდიციონერები არის რაღაცა ტიპის რა ეთყობა და რომ დიდი ხანი რო ხარ იქ ამასოს უმდგავ მე რაც უღათხლები რა ან შენობაში პასუხად არ გავყავ იმას ვეძებდი რა ბოსხის ის მინდოდა მე ნახა რა ეს ნახატი და ხელოვნება ისე მიყვარს რომ თავი ამტკივდა იმდენი ხანი ხო შეჭიგი გამახო ბოსხი მაგ ნახ სერიალი ნახატები არა მაგ მაგრამ ნახატები არც მე ერთი ნახატი ვნახე. Amazon-ის სერიალია მე მგონი, პირველი გამო. და მაგაზეა, ბოსხზეა. გამომძიებელია, მაგრამ ბოსხი ქვია და სახელიც ის ქვია. იერენიმოს, იერენიმოს თქვი. აა რა იყო ხა ამ კვირაში გამორჩეული საფეხბურთო მოვლენა? აი ეს ტრიბუნალი ჩამოინგრა. ჩამოინგრა? ჰოლანდიაში. აი ეს ჰოლანდიაში ხო და ფონდა თამაშებული თუ?
მე იმას უყურებ ნიუკასლი ტოტენჰემზე რომ მაყურებელი მანდაც გაჩერდა ხო ვიღაცა ზუად ახლა კიდე ის ჩაიშალა ქართველების თამაში სლოვანის თამაში რატო ჩაიშალა არ ვიცი რაღაც ცეცხლიდან თეს თუ რატო ჩაიშალა მე უნდა მეკითხა თქვენთვის რა არ ვიცი მე არ ვიცოდ რა ჩაიშალა აა შუ თამაში ჩაიშეცხლიდან მიმდინარეობს ო არ ვიცოდ და ის გაიჩიტა რა კუი სამი ქართველი რო ყავს კაშია კარგა და ვაისი ვაისი რა 4 მაგიშვილიც ეკა ვლადიმერ ვაისი უმცროს მაგიშვილი რატო ქართველი მე კაცი ნახევრად ქართველი გამოდის რა მამა თუ ქართველი мама ეხა რაღაც საქართველოს ხო მარტო ის არის ის პირთი რაც გიტარები რა არის და ვაისი არის რაღაც პროცენტით ქართველი შვილი არის შვილიც ხო იზიარებდა ამის ტკივილს კაცო აა ხო ნერვიულ საქართველოს ეკ განიცდიდა იმან გაიტანა ოქრიმ გაიტანა გოლი და თან ამაზე გოლი შეარტო ხო იქაუტაზემ შეარტო ხო ისე ამ კვირას აბატყვირას მე მკითხე ქართველები იცი ხო კი იქაუტაზე გაიტანდა ბიჭო იქაუტაზეს მე როგორ ყურე დავითაშვილმა გაიტანა დავითაშვილმა შეარტო ჯინჯოლავამ გაიტანა იცი ვინ არის ჯინჯოლა სათამაშო არა ესპანეთის ქვედა ლიგაში არა ესპანეთის ქვედა ლიგაში მართლა ასე საბურთალოდან წავიდა მწველი და ძველია თან თუ ამაშენ ეს წარმოგონა ის გუნდი გამოვიწერე და გუშინა მომიხდა რომ მოიგეს და პირველი გოლი გაიტანა ჯინჯოლა გუნდი გასოს გავიხსენო ტერსერაში ალბათ ხო მესამე ლიგაში ეს გომიტაშ დაგვიწერეთ და თუ გათუ იცით სათამაშოს დაგვიწერეთ მაგრამ არა იმის რაღაც ბეში თამაშობს მე ხო აი გუნდის ბეში ხო რაღაც მახსენდება რომ სადაც წავიკითხე რომ გადავიდაო ქართველი რაღაც ეგეთი ხო მე მოჭი კადისია ხო მე მოჭი კადისი კადის რაღაც კადისი ბუ კადისი ბეში გადავიდა ქართველი კადის ბეზმეც გამოიხედა რაღაც კადისი მეც გამახსენდა ხო აა ოქრიაშვილს ბატონებო ორი გამოტანია საერთოდ და დააძინ მოუგია 2-1 მოუგია აპოლოს რომელიც საზიზღად თამაშობდა აქამდე მაგრამ პირველ თამაში მოიგეს მიხაუტაძე რას ამბობდი რას მიხაუტაძე როგორი ბელგიის ჩემპიონატში რა დავიდა რა დაბრუნდა ისე აი როცა იწებოდა თამაში რაგისაც რა თამაშობდა შემაგალობაში ვხედავ მიხაუტაძე ისე თითქმის ყოველთვის დარწმუნებული ვარ გოლს გაიტანს ეხა დარწმუნებული ვარ ნაკრებში ოღონ ვით მოედანზე იყო თორე ვერ გავიგე თან ბურთი ვერ მიკონდა და ხალხი მასთან რა მოუვიდა მე ვერ თამაში რატო არ გავიდა ეგრე არ ვიცი იგორ ასე უცნაურად იმპროვა ხოლმე ერთი და იმპროვა და წავედი ითამაშა იქ. ანუ იმედია არ ქვია. თან ძახშირის იმედია უცნაურობა არაფერი არ არის მაგაში თამართ ჯორობა და რაღაც მოხდა. ხო მოვიგეთ და. დოა სავარი. და ისა მე წააგეს ერთ თამაში. 10 კაცით იყო ის მეტოქე. ორი ნოსულები. მოვიგეთ ნაკრებმა თქო ის. არა დრო წააგეს ის ხო. ანუ აჩუმ გამაზა პენალტი. 5-2 თორე. ანუ აჩუ ის არის ხო? კინკის. მე მაგრამ მიყვარს ეგეთ ხა 12-ზე მაღალი ფეხბურთელები, ცალკე უყურ შემარტირო. სანდროს უყურ ცნობილაძე ძალიან კიდე. ეხლა ის არის რა ქვია. ეა გახარებული იქნება. ატლეტიკოში არის ის პენალტი რომ გამაძეს არ ვეუბნები. პენალტი რომ გამაძეს. და გაუხარდა. კიდე მოხდა ის არ რაც მარადონას სახელი და არქვის იმას სტადიონს. ნაპოლი მიდის კარგად. 8 დუიდან რა მოგება? ეხლა მოიგეს ზლიურს. ოღონდ გამეორე 3 წლის წინანდელი. მაშინ შეგვიყვა. ხო, მაშინ შეგვიყვა. კი, კი. მარჩენ, ხომ და მეთქვა რომ ალბათ არასდროს არ ხდება. არა, ყველაფერში გადავა ის არის, ნაპოლის ესეთი სტარტი აქვს და მილანი ორკულაშია. კი, მილანის მილანი ვერ მაგერ თამაში მოიერ თამაში, მიყავდა გამიმართლა. შენ ის არ მიყავდა გულში გადმორთე ნიუ-იორკში მეორე ადამიანი ხარ, უკვე მე თამაშს მე მომანავა. ჯერს ზურა მითხრა თალაკვაძემ. ზურა მითხრა? არ ვინ მითხრა? ეხლა სამსახურში მითხრა ვიღაცამ შემთხვევით და მიხავდა. ბავშვი, არა, შემთხვევით და ბავშვი მე მომი ზურა მითხრა. სურა მითხრა. მე შემთხვევით რომ ბავშვო გადაერთოვა და ნიუ-იორკი იანკისი რაღაცა მიყავდა, მეთქა იანკისი. იანკისი. ისეთი ნიუ-იორკადულსი. ხო, ხო, იანკისი. ხო და მე მაგ გუნდებში ვეძებდი ვინმე ჩემი რო ვიცოდი ისეთ გუნდებში იყო და ამო ერთი ამოხდა არსენალ თადრე ფიფასო თამაშობდი, იქ იყო დამწყები ზელალდები. ხო, გედეონ ზელალდები. და ეხა იქ თამაშია. სათადარიგო იყო. ხო, გუშინაა. შენ გიყვარს ხო ეს ეგზოტიკური ტურნირების ყურება? თარა ცოტა ხანი ვიყურე. რო არ ხო? არა, არა, ეგეთი ისეთი ყლეთამაში იყო. ეგეთი ყლეთამაში მე დიდი ხანი არ დამიყვანი, აზმაო. თან ნიუ-იორკის და ეხა ბევრი არ უყურებს ალბათ, მე ჩვენ ვიყურებს MLS სარამონი, რომელიც უშტებოდეს ესე, მაგრამ გასართობია რა, кай საყურებია საქართველოს ჩემპიონატს არის. кай საყურებია დონე ეხა ისეთი არაა, მაგრამ საკაიო თამაშები. მითუმეტეს ნიუ-იორკში, ნიუ-იორკში რო არის დერბი როა, ნიუ-იორკული, მაგარი მატჩები ახლა 4-4 და ასე გასაგებია. ხო, მომისაშო, მაგრამ აი ვერ არა. და ეს იყო საშინელი თამაში. დონო თამაშები. უ მომენტო, არაფერი არ ხდებოდა საერთოდ. მე ვაპირებდი წასვლას ნიუ-იორკში ვიყავდი.
ფეხბურთიც არისო ისე. ჯაიანტსის ნახვა მინდოდა სტადიონის. მაგრამ არ ამერიკული ბეტონის სტადიონზე გინდოდა ასე. არა, ისე. ხო. ისე ნიუ-იორკში რა მოსა, რამდენი წამდა სადღაც რა სტადიონს მიადგები იმდენი. რაღაც სახეობას ხო. ასე ვიყავ მედისონ სკვერ გარდენის წინ, ვიყავ ცასტუნოს და გადავედი პარალელურს. იყო თამაშობდნენ, ანუ იყო და ეს წარი. მიქს საავადმყოფო თქო, მან შეიძლება შენ გეხუმრებოდნენ შენი მეგობრებიო, ჩაგეძინაო თუ არა? ხო, მაგრამ ყოველას ეძინება. დაკლიმატიზაციის ამბავი. ეს თამაში ჩაგეძინე, NBA-ს თამაშზე? ხო, მაგრამ არ იყო ეს ისეთ თამაში. NBA-ს თამაში მე ვიცი, რომ არ უნდა ჩაგეძინო. ეს უნდა ითამაშო და ჩაგეძინე. ხან ერთი გუნდი უნდა გაასწროს, ხან მეორე, ეგეთია NBA, მე ეგეთი მე. იქ რო გაასრო ამ 15 გულით, სულ გაასრო და გაასრო. ხო, და მე კი არ თვითონ ეძინარე. აა ნიუ-იორკ მიშამესხას მაგითო ჩაძინები ოსკარს, მაინც წავაგებდი თორე. მიშამესხას არ ვიცი რა და ჩაეძინა, მაგრამ აკლიმატიზაცია, აკლიმატიზაცია. აკლიმატიზაციას რამდენი ჰეშტეგია, ბიჭო? ჩანელა გაცოცხლებულ შოუს თქვენად ახეთ ეს? კაი, ის დავწერთ კომპლექტს, რა ქვია. თქვენ რა თოცხალი შოუ გქონდათ ხო გახსოვს? როგორ არ მახსოვს? მოსთავიოზე, რა გამოდიოდი? გამოდიოდი ხდება რა გამოდიოდი. ეგეთი ფორმატის რაღაც გადაცემა დავიწყეთ და იქ გითხოვენ და მე დავილაპარაკოთ რამდენი გადაცემა გაქვთ. ერთი სპორტული ეს. ეხა დავიწყეთ. მე დააჩენი შიდა შეგადაში რაღაც ვიდეოებს ვიღებთ რა. სადაშორის მეგობრებო, მითიური ძმაკაცის სერიის გადაღება მიმდინარეობს და დღეს და დადასტურდა ჩავწეროთ ეხა და ამ კვირაში დაიდება ახალი ეპიზოდი. იცი რა მაინტერესებს? იმ მეორეში პრიზები არის. იცი რა? ითქო უთხარი, ნუ ვიქნა რომ ვაპირებ. ვაპირო არა. სპონსორს მიხსნელა. ირო ნახო საჩი მიხსნელა პრიზი არის. მარტო ხახა დატოდო შეიგინება. მარტო ეს მიიღო მოგაცემს. წაიღო აქედა. თან აი ამდენი კომენტარი იყო და უცებ ძალიან მნიშვნელოვანი კომენტარი შეძავოცი. ჩიჩარიტოზე თქვით რამე. ჩიჩარიტო? ანუ საიდან გაიჩიტა უცებ ჩიჩარიტოს თემა ხო? და MMS-დან ალბათ. იყო. ხო, ეხაც არის მაგრამ თამაშია кайხანია. წამირებული. ჩიჩარიტო მახსოვს ლევერკუზენში არის ხო ცოტა ხარ? კარგი იყო ლევერკუზენში, ყველას გავხდა. კი, კი, ლევერკუზენში კარგი იყო. ლევერკუზენს რაღაცა სიმპათიური გუნდი იყო. Manchester-ში იყო ცუდი ხო თავი. არა, ნუ არა თამაშებდნენ ეხა და მე ვყიდიდი. მაგ დროს თამაშობდი FIFA-ში, ლევერკუზენი და ჩიჩარიტოს უშვი. აა, ჩიჩარიტოს. უი, აი რა იყო კიდე მნიშვნელოვანი და 9-0-ში გაუტანა ბაიერნმა 5 გოლი ლევერკუზენს. თან თანაბრად იყო ქულებით. აა, ის თამაში არისო, როდგოსანი ბოლო ადგილს ხო 25 წუთამდე ჯირულად მივიდნენ. უყურებდი სხვა შორის მაგ თამაშს და აი რა ვიც, რა გითხრა რა. მაკტონის აზრი არ აქვს, მაგრამ იქ იქნებ დორტმუნდი მაინც გაეკიდოს რა. დორტმუნდი არ არის სტაბილური ასე. ჰოლანდი თვალს დაემტრო. ვიღაცასთან დაკარგავს. არა, ვიღაცასთან ამან წააგოთ ინატურში. არა, ხო, მაგრამ ეხა ეს წააგებს ეს. აი, ხო ბაიერნს გულ შემატკივრობ და გერმანულ ფეხბურთზე. ბუნდესლიგა რამდენად საინტერესო ტურნირია შემთხვევის. აა, საოცრად. აა, მაგრამ მე რა ემოცია მოაქვს საერთოდ ამას ვიგებენ იქ. там იქ რო ვიყავი სტადიონზე თასის თამაში იყო მართალი მაგრამ მაგარი იყო წარმოიდგინე ეს როგორ აიცილა პასუხი და ვიღა ხო როგორ გაწავე ციფიკა თვითონ ტურნირის თორე მაგარი იქნებოდა ხო ბიჭო მაგას არ მნიშვნელობა შედეგები ცოტა ხანი გავწიოთ მათემატიკა ზედნო ვილაპარაკ ვილაპარაკთ ემოციას ვიყავი თასის თამაში კაიზერსლაუტერნი მაინც ერთი არის მესამე ბუნდესლიგის გუნდი ამ გეცოდინებათ რანაი გუნდებია იქ იქ მესამე ბუნდესლიგაში ჩემ ბავშვობის ბუნდესლიგა. ხო, ხო, აი იენის კალცა ისი და ეგ ფაცენ ბავშვობაში არ იყო, ანუ ჩემში არ იყო, მაგრამ აი კიდე უნდა ხახინგი რაღაცები აი ეგეთი ხავ. უნდა ხახინგი. და ეგ ხდებოდა იმას. მაინც. გერმანიაში ხო პირველ თასი რო იწება, ძლიერები ხდებიან სუსტებს ერთ თამაშის ტურნე. და აი უცხო იყო და სამსეგო სტადიონი მოიჭრა, ხო? 40000 კაცი იყო. 60 ეტევათ 65. მოწოდე ჩემპიონატზე აშენეს 2006-ში. ფრიცვალტერის სახელობის არის. დიდი ბატონო. 40000 კაცი ესწრებ და მოუკვა მესამე ლიგის გუნდი. ორი. ანუ მე კიდე გააგდო ვიღაც. აი, ისე კიდე ვინამდე. და მაგ ტესტი ნახო გავარდნენ მესამე ბუნდესლიგა. ვინა? მიხაილ შვასო. კი, კი, ეგეც მანდი.
А да ხოლე გვარდებოდა кайზერი, მაგრამ უნდესლიგენა გავარდს პირას იყო იქო. მაგწელს ხო ის რო გააგდო. ჩემი მაგაცი შაკო ბუაჩიძე, რომელიც ავტობილდის რედაქტორია და გოთრიდლენცის სახელით წერდა ლელოში ძალიან დიდი ხანი წლების განმავლობაში რა, ანუ გერმანულ ბეგურს მაგრევას. მაგას ეგ მიყვებოდა რა, რომ მაგარი ის გაიჭიტა, ანუ ძალიან როგორი ტიპი გაიჭიტა, იცი? ბევრი ბევრს ვიცნობ, ეგ ესე თანამედროვე ბეგურთიო ცოტა მობეზრდა რა და რო აღარ სიამოვნებს რა ეს ამდენი მდიდარი ფულიანი პონტები და ეძებენ რაღაც გამაგიოფიცხელანია ეგრე რომ მეორე მინდოს ლიგა რო ევასებოთ. ეს ვაფშე ექსტრიმში გადავიდა და ამას ევასება მესამე ბუნდესლიგა. და ოღონ როგორ ჩავურჟა იცი? მესამე ბუნდესლიგას არაფერს არ უყურებს ეგრე მესამე ბუნდესლიგას და არ ძის ის ყველა და იწყებს გაერთყურებას ბავშვებზე და ბავშვებზე. ხო, ცოტა მესამე ბუნდესლიგას ყველა ფერზე. მართლა ისეთი გუნდები არ არის მესამე ბუნდესლიგაში ბავშვ მოციის უნტერფახი ვულმი და გებრაცები უნდა გასრულე და გასრულე და ეგეც იყო და ხო ეხა გადმოვიდა შარშან თუ რაღაც და მეორე ბუნდესლიგაში ესეთი გუნდები არიან და ისე თამაშობენ იქ რომ შეიძლება ეგეც ჰამბურგი შალკე და ვერდერი და ვიღაცები გადავიდნენ იქ კიდე პირო ბუნდესლიგას ვერ უყურებ ეხა და კიდე მესამე მაყურებ მინდა და მე პირველი ბუნდესლიგა მაგრამ მივასებოდა ჩემი მთელი ბავშვობა რაც პროცესებს უყურებდი სერია აქვს ზამ მაგარი იყო და ბუნდესლიგა იყო აი ჩემი და ბაიერნი არ იყო ესეთი ძლიერი რა ანუ ბიჭო ბაიერნი არ მაინტერესებდა აი მაგალითად ყველაზე მეტად მეოსებოდა აი 2017 წელს რო აიღო რა აი ჰამბურგი ვერდერის თამაში სიტყვაზე ხო ვერდერის ის კი არ ჩემპიონი ხდებოდა ცოტა ბანძირული აი ეგე თამაშებს უყურებდა კაიზერს ლაუტერნი ვიღაცა ჰანოვერი აი ეგე თამაშებს აი ფობდი ყველაზე მეტად რა თქო ფეგმურტისგან სიამონებს ვიღებდი ყველაზე მეტად ეგეთი მატჩების დროს აი ძალიან მაგარი საყურებელი თამაშები იყო და ბუნდესლიგას შეფიქრა და გაფორმება ხოლმე ისეთი. შეფიქრა და გაფორმება ტემპი და ემოცია აქ ნამდვილად. და სურსავს ტრიბუნები ყოველთვის, ყველაზე მეტი გასწრება ხოლმე. მაგრამ ჩემპიონატისგან რაღაცა ინტრიგასაც ითხოვო, აი. ხო, და მაშინ ინტრიგა გამოცხადებული არ იყოს ჩემპიონი ვინ ნახდება თავიდან. მაშინ ინტრიგაც იყო. სულ ფაქტობრივად ბაიერნი დაგაჭირს. აი და უცოდ იცი რომ ეს გახდება ჩემპიონი. და ნუ აი აღარ აი საჩემპიონო ინტრიგა სულ სხვა სარჩულს ძენს მე რა იმას კიდე. შენც იქითკენ უყურე, ვინ გავარდება? ხო, აი, გუზუმალეში, მეორე გუზუმალეში. მეორე გუზუმალეში. ხო, ალბათ მეორე ადგილისთვის აბძოლა მიდის ხოლმე. არაფერ ბძოლ არ მიდის ამ მეორე ადგილისთვის დიდი და დაჭაპკაცი ხო ხარ. ის ფილმი ხო გააკნანახე. აბანო. მე ის უსტები უფრო მაინტერესებს როიდა. და ისე რაგინო, ამეთ ბუნდესლიგიდან ისეთ გუნდები ვარდებიან, ის უფრო საინტერესოა. კი, მაგას საყურებო. ხო, მაგრამ ეხა ბუნდესლიგას იმას ჩაუშდე რა ქვია, ანუ ტურნირი რო დაიწყება და აუ ნეტავ წელს ვინ გავარდება და მე კომენტარს არ ვიგავ, მაგას უყურებ. და ის საინტერესოა. ეგ არის ბონუსი. ანუ ეგ არის აი მარწყვი რა, ტორტი ხوار და ეს უნდა დაადო რომ აი ბოლოს რა ხდება იქ. ეგეთი არსებობს მეგაპოლისის ხალხი, არსებობს პროვინციის ოცემა. ხო, მაგრამ მე უყურებ ისე ჩემპიონატი არ მიჩემია რა. ქვემოსა და ზემოთის ლიგას აბატოშე ჩემო. არა, ციგნები, სერიალებიც ეგეთი მომწონს. პატარა ქალაქზე როა და მიყრუებულსა და ფარგოებას. კაპიარებულები არ გიყავს? ფარგოზარკი და ციგნი ისა თოული. ყველაზე ბოლო კარგად ყველაზე უფრაც მომეწონა ამ საუკუნეში საკითხულებიდან ეგ ყარსში ხდება მოქმედება აგერ. ოიც ამ საუკუნეში წელს საკითხულიდან მაინც გეთქვა ბოლო 21 წელს შეაწაიკითხე? ხო. 99 შეაწაიკითხე ეგეთი რომ ის უკეთესი. იმას ვერაჯობა. რაღაც უფრო კარგი. დოსტოევსკის სტატია მარგა. დოსტოევსკიზე უფრო მომეწონა ეს. ანუ დოსტოევსკი ჯობი ეხა მაშინდელი ეპოქის კონტექსტი და რაღაც რო გაითვალის მორალი, მაგრამ ვიღაცინი რა წიგნია ბო? თოვლი, თოვლი. ვისია? პამუკის. აჰო, მასანდა. თოვლი რაღაც ეს კარ, თოვლი არის კარ. თურქულად და კარსიც მაგით. ეს არის. კარი, მინდა და მეკა პამუკის. ბოდიში თერბოქის თამაში არის მან დაღწერი. ჰო. ყარს სპორი ხდებოდა ერზურუმ სპორს. იქაური დერბი იყო. ყარსპორი ეგეთ უნდა არ გამიგია, ერზურუმ სპორი გამიგია ბაზარია. ხო, ყარსპორიც არ გაგიგება რა, ხო ჯერა რო იქნება. ოღონდ ესთან გარჩევით ისეთი გუნდების სახელები გაშიერდა, რომ აი ფეხბურთი ციგი ციგში ფეხბურთი. შეიძლება გეთამაშებდი, მაგრამ ხსოვს რა გუნდებით ვიყავდი. არ მახსოვს, რაღაცა უბედ. ნაკრებები ვითამაშეთ ერთი? არა, კაი გუნდები ჩემი გერდინა რა. აი ანკარა გიუჯოთი მე. ხო, ის მე ხალხს ვუშ მეცე გიყავი ამასთან. ბანზი გუნდები თუ თამაშობდით, მე ვიგებდი. იმიტომ რომ პინტებით თამაშობთ, მაგრამ პინტებს თუ ვერაკეთებდი ისი გუნდები თუ. მიჩეული ვარ კონფერენცია. ხო, კარი ვერ ვეთამაშე, თავს დავახიე ბურთი. ანუ ეს არის და ეხა ნიუკასლი რო იყი და იმ ზე ხო ეს ესეთი თამაშობს ნიუკასლი. ესი პრესიო და პრესის ტურნირში მოგიგედა ეხა. აი, ხათა მოგაგებინე. ეს როგორი კაცი ხარ იცი?
უხელთათმანო კრიუსში რო არ უნდა გამოვხდე. არა, ვიხამაშვა. აი, მაგას დავაწიქში იმას უკავაც, რო ფეგურტის იმას თემას უკავა. რაღაცა ნახსენები როა ფეგურტი, რაღაცა ის არ ვეკო. კი, განსაკუთრებით ამას და პამუკის თითქოს ყველაფერი წაკითხული მაქვს და ეს რაღაც სული ტიპტიპებს შუა საუკუნეებში და ეს ფეგურტი ნახსენები არ ქონდა. თეთრი რო ვერ გახდება ევროპა და ეს რაღაცა ორ ეგენი ხო ეგრე ხატავენ მუსლიმები. ერთ განზომილებაში და რაღაცა ის ჩამორჩენას რაღაცა უცებ ფეხბურთი რო საქნა ნორვიჩის X2-ზე ვერ მიხსენე ბიჭო აი ბევრი მამეთ რო უფიქრდები ბევრი თუ ნოდარდუმბაძეს აქ ეხა ბაზარი არა ეს საუბრები ღმერთთან რო აქ მანდას და იქაც ტოლიკაცას ფოტოშოპს ფეხბურთზე ვერის ბახში რო გარჩევა მიდის ვიღაცას ნიკიერი ძმიშვილი მოყავს ყველაფერზე 9 რო არის პასუხი. აო. აი მაგის წინ საუბრობენ ფეხბურთზე. აზერია. იმან მიცა პასიო ხოჭოლავსენ და იმან რაღა გააკეთაო. ისაც თავიდან აკეთე. და ნუ ერთი მახსოვს იმაში არის რა, Hitchhiker's Guide to the Galaxy-ში იმან და დუგლას ადამსთან არსენალზე. არსენალზე არის. კაიფი არის. არსენალი ტოტენჰემი რაღაც თამაშია და აა დაჯმა არის არსენალს, როგორც ეკაიფება არსენალს რა. მეტი არქიმოს მომწონს რომელიმე ფეხბურთზე? არა. შაოლინის ფეხბურთის გარდა, იმიტომ ის ხა კლასიკა. ეს ფეხბურთი? შაოლინის ფეხბურთი როა. ოდაფრინა. ოდაფრინა და ძალიან ის როა. გიჟების სტადიონზე ჩემი ბავშვები. აი ძი რომელიმე ფეხბურთი მაგარი, ზაღლი როა, ზაღლი ადამიანი, ზაღლი როა ადამიანი როა დაიქცა. მეკარე როა, პარი სენჟერმენის მეკარე როა. ტრაკი როა იყოს. კი, აი ეგარი ხო. განჭილი ფილმები სხვათა შორის ფეხბურთზე რაც არის პირველი ცხად კარგი. ხო, უბრალოდ მე ყველაც კარგი. ყველა ფილმთან მაქვს ერთი პრობლემა, რომ ქორეოგრაფია არ ვარგა ფეხბურთის. მანდ არა აცუდი ხო ფიქტები. არ ვაკაკეთ. და აი ჩემი მეგობარი გერმანიაში ცხოვრობდა და ამბობდა რომ ყველაზე ხშირად ქართულ ფილმს მაგას აჩვენენ. მართლა? პირველ მეცხოვრეს. ჯო არა აცუდი ფილმი მართლა და იმიტომ რა თან ისეთი რაღაც ფილმია ისტორიულ პონჩიც არის რა რო ეფე პირველი საფეხბურთო გუნდი ქალაქის ფეხბურთი. ხო არა მე ძალიან მიყვარს ეგზოტიკა არის მაგარი. ხო ხო. აბა ხცის პერმთები რო აჩვენო გენიალური ფილმია მაგრამ კონტექსტის გაგება. ხო ვერ მიხვდება ადამიან ვერ ხვდება. კი არა ეხ თემ შული ვერ მიხვდება. თუ უნდა უხსნა ყველა ყურანი ვითარი. არა და ის არა ფლატი ვერ და აქტიფოდა. ის ფერფებს ანუ ეხა პატარა ვერა, მაგრამ რომ ამ ქვეყანაში რო ცხოვრობ, ჯერ კიდევ ეგ სიტუაცია. არა, მაგას შეთახმები. მაგას მაინც გაიგებ. მარტო საბჭოთა კავშირში. არა, და პატარა როცა ბავშვი არის, მაინც დაშ. ბავშვია, მაგას რეალობას ხომ არა, არა უცებ საბჭოთა კავშირში. სამსახურა, სამსახურში თუ იმუშავე. კი, კი, არა, მაგას შეთახმები რომ ქვეყანაში ის ფერფები ჯერ კიდევ აქტუალურია. სხვათა შორის ამ პოსტ საბჭოთა ქვეყნებში იქით არის მოსწონთ კუკარაჩაც ფილმი. კიდა სცენიანი კეთილოლიზის პროცესს გამომარა ანუ მაგის კუკარაჩა ნანახი აქვს ესე კი კი ერთ ნაცნობს ვაყურები ყირგის თუ ყაზახს და ჯერო დილით უყურეო და ბავშვი გამოვარდა მეორე ოთახიდან რა გატირებსო და მეორე კომენტარებშიც ისე ეწერა რომ ის სტალინის სურათები რო არის კაბინეტებში იტალიური ფილმია იმით რა დუჩეს სპორტები რო იყოს. ხო. ტექნიკა და იმიტომ შეუცვალო რა. მაგარი კომენტარი, უკარაშა ვეშია. მაგარი კომენტარი. ხო, ასე რომ, მაგრამ ნუ მაშინ უნდა გესმოდეს ალბათ რომ მაშინ კინოს გადაღება და დღეს კინოს გადაღება. არის იმით რო იცურავ მაშველით და ისე რომ უცურავ რო ეცე გადახე. მაგრამ ძალიან კნინდება ხოლმე CGI-ს რაც არის გამოყენებული უკვე ეგ ფილმები, იმიტომ რომ ესენი გოიმები არიან, იმიტომ რომ ამდენი კილოხელოვნება არის შეიძლება ინტროიერებ რაღაც კადრებს რა. მაგრამ იმათ რო ქონდათ ეს ტექნიკა არ გამოიყენებდნენ? მაგრამ მოიცეს გამოიყენებდნენ, მაგრამ ხა ბევრი ფილმია საზოგადოებრივ საჭირო არ არის. რასაც ისწვალოვნენ ის რო არის აკაკის მოგზაურობა რა ჭარლეჩი ძალიან ძველი. იქ არის ტიპი კლდეზია რაღაცა ასულო გადაიღო ეს. რაც საინტერესო კადრი. გადაიღეთ რა სტუდიაში. დრონი რო ქონდა. ვახ. კაი, შენთან ლაპარაკი ფეხბურთზე არის ძალიან სპეციფიკური. მე მაგას მივხვდი ამდენი ხნის განმავლობაში ყოფილი გადაცემებში შენთან ერთად და
არ უყურებ სტანდარტული გულშემატკივარი ვით ფეხბურთს, აი რომ ვინ მოიგებს და ვინ წააგებს. სტანდარტული გულშემატკივარი არ არსებობს. ყველა უყურებს თავისებურად ფეხბურთს. თავისებურად, მაგრამ მოგებული ყველას უხარია, ხა იგივე ჩემპიონი გახდებოდა. შენ ცოტა სხვანაირად უყურებ რა, ანუ. ხო, მე არა. მაგიტოა მის. ფეხბურთზე ლაპარაკი არ მეყვარს საჯაროდ, იმიტომ ფანები არიან. ასე ძალიან ტოქსიკურები, იბატურები და ყველას გონია რომ თვითონ როგორც ესმის ფეხბურთი, ეგ არის ფეხბურთი. კი ბატონო. რომელი სოფლიო ჩემპიონატი იყო მეთქი, კარგი თქო პოდკასტზე ვკითხე და ყველა კარგი იყო. ის კარგი არა, ეს სოდი იყო. კატასტროფი იყო, გეტყვი, ის უსამართლოდ გახდა ჩემპიონი, ეს ამან ესე მოიგო, ის საშინელება იყო, ყველას თავის ემოციები. მოდი, ხე რაზე ვილაპარაკოთ. სი, როგორ უნდა გაზომო, ვინ როგორ ეგყვება ფეხბურთში? ვერ გაზომო, ძალიან სუბიექტურია. მაინც ობიექტურები ვართ რა. რა გავიგე, გაზომვა მაინც შედარებით უფრო მათემატიკური რაღაც უნდა გაზომო. აბარეთი. ყველაზე ისეთი რაც მახსენდება მარტივად ხელმისაწვდომ, მე არის ფენტეზი ფუტბოლში თამაშობ. რატო არა, ხო? ეს თავთვითონაც კარგადაც გამოსდის. ეხა დავიწყე ძმა ვარ სპეციფიკას ეხა მე რა გინდა მე მაგრამ შენთან მაგაში თანახმო ვიქნები იმიტომ რომ ფენტეზი სპეციფიკას კარგად ვღომავ თუ იმეს გუნდი მეცნობა იქ წინ ამის გუნდი ახლა მაგრამ იცის ვაილდ კარდი როდის გამოიყენოს ის როგორ ანუ ეს წავლე შენც მე აა უნდა ეხა ეგრე მაშინ მოდის ისავი თამაშობს და იქ ჩანს უფრო კარგად მე მაგას მეორე ტურში გამოიყენე ისა ფიფა სხვა რაღაცა ლიმიტლესე გამოიყენე მეორე ტურში აა მაშინ ხო მე არ ვიცოდი გლეხი ვარ მეორე ტურში არ გამოიყენე მაგრამ არ მაინც რაღაც სტატისტიკა უნდა მუსიკა გააზრო მეგონი რომ სპორტფანსის ლიგაში რატო არ ხარ ეს ფოტო შორის მანდ მაქედან ამოვეწერე ანუ რაღაც ძალიან ბილწი ის იყო. ას ლექსი არ ხარ? ისე გამეცო. გამეცო. ლექსი გაო. რატომ მოგვიდია? ჩი მითხა. დანახი არ გქონდა ესე ბოვედი რომ დაჭხავს თავს. აი ასე მიგინება ჭუმად უკინა მიგა. ვაისა, ვაიცა უნდა მეტი. ო ნახევარზე დავჭ სადღაც ნახე რომ მუსიკას ეწერა ჩვენ ჯგუფზე მაგრამ თითქმის ნახევარმა თუ რაღაცამ გამოიყენაო იმისიო მოთამაშეებისო მეორე ტურშიო ლიმიტლესია მე არ გამიყენა ძალიან აზაზე მოსულა ორ შაბათობის ლიგაც გვაქვს ფოტოშოვის კიდევ ერთხელ შეგახსენებს და დატო მესამეზე იყავი და მეხუთე სადღაც 1000-მდე გასია ხო მეორე ადგილში ვარ მეორე ადგილზე ლაიფციგის ფანებში სოფლიოს ყველა ლაიფციგის ფანში ვარ მეორე ადგილზე განდოს ლაიფციგის ფანი არა უბრალოდ იქ შევიდი ყველა ცოტა ბალანსში გვისაყოლებაო და შეგვიძლია მე ყველას ფანი ვარ მე ყველა მიყვარს აი ძმა ხო მე მისწერე ანუ შენ არასდროს საჯაროდ არ დააფიქსირებ რომ აი ეს ფეხბურთელი ამას გირჩევნიან ჯობია ხო ანუ რატო მაგის რასაც ვაკეთე მაგალითად FIFA-ს კარიერაში ვისაც ვიდულობ არ მალა და ვისაც არ ვიდულობ გონდა იკულო რა კარგი ხულა რამდენი გაქვს მე მგონი გისცემ მე მგონი გისცემ ბაბა 62 68 68 იყოს არა მე მაგ 170 ხო და არა ვარ ძალიან უკან. აი ჩემზე ორი ადგილი, სამი ადგილი უკანაა მოსიძე. 169 აქვს. შენ არ ჩანხარ. ცოტა კიდე ქვემოთ იქ. აი ესე გიპოვე. მე თქვენ არ გეჯიბრებთ ხართ, თქვენთან რა მოგასაყვა. აი ციგის ფანებში უნდა დავამტკიცო რომ სოფლიოში. მაგრამ აა აი გიპოვე 39-ზე და საქართველოში. აჰა, ცუდია მე. არა, არა. ეს ლიგის ფენტეზია ხო საუბარი? ანუ მე შემიძლია თქვა რომ საქართველოში ფეხბურთი ვისაც ესმის 40 კაცი შევდი. მი ბატონო. ორ ტურში ხო? უნდა გქვია სახელი ბრბო. მან ამ ფანებს ამას კი ვერ გააგებინებ. მაინც აი 40 კაცი შედი ხარ და მაინც არ ამბობ აი სუბიექტურ შენ შეხედულებას ფეხბურთზე. მიუხედავად იმისა რომ მაგალი ტინგი გიჭირავს, ვამბობ ნუ აი რა გაინტერესებს თუნდაც. აი შეთავ. ვინ გახდება ჩემპიონი არ ვიცი. არ ვინ გახდება? რომელ ჩემპიონს ანიჭებ უპირატესობას? აი ბოლო წლებში ან თუნდაც ამ სეზონში რომელ ჩემპიონს პრო უყურებ? ტელევიზორში? ხო. სიმართლე რომ გითხრა, 90 წუთი თავიდან ბოლომდე აღარაფერს არ უყურებ გარდა ლიგისა. ცოცხალი რომ მიყავთ ბიზნესს და ლევანს აქ. მაგ ეგ არ გამომეტყველებენი ადამიანი ხარ. რაც დაარსდა. არც ერთი არ მოგამოდი. რეპორტაჟი თუ მემთხევა და მარტო მას შორ უყურებდი ხოლმე. დანარჩენი მე მიმოხილოს უყურებ, მაგრამ ცდილობ ისე დავესწრო რომ ყველანაირი ჩემპიონატს თან თუ იქავა. სომხეთის ჩემპიონატზე არ ამყოფი, ავსტრიის, ჩეხეთის, თურქეთის და ასე. აზერბაიჯანი აზერბაიჯანში ჩემპიონატზე ვერ მივდიოდი ამ
პოლკს თამების და ამის არ მიყვარს ეგ მოძრაობა, მაგრამ ეხა ხო ვიყავი იმას. დანია იმაზე. აა, ხო, ევროპის ჩემპიონზე იყავ. ევროპის ჩემპიონზე იყავ. ხო. აი, ხო. სტადიონი მომეწონა. თამაში? თამაში, კარგი თამაში დანია ჩეხეთი. მე თუდი ის იყო, რომ აეროპორტში მივედი და თქვანან ქართველი ფანები. ჯაფარაც ხო იყო ის. აა, ზურაბ გირჩი ჯაფარიძე კონკურსში გამარჯვებული იყო და მოდიოდა დელეგაციაში. დაგვხვდა ერთი ხუთი ბიჭები და გოგონებიც იყვნენ და გვეუბნებიან რომ ისა ბილეთები გვაქვს ნაკიდიო შარშან. ერთ წლი ნახევრის. მაგრამ აზერბაიჯანე არ უშვებს რა. საზღვარზე არ უშვებდნენ? არა, ქვეყანაში არ უშვებს და არავის სამ კოვიდ სიტუაციის. აა. ან ბილეთებს გაყიდეს, ფულს აბრუნებენ, არ აბრუნებენ, ეგ არ ვიცი ხა დეტალი. მაგრამ ბევრი ხალხი ჩვენგან ვერავინ ვერ წავიდა, ვინც მაგ დელეგაციაში არისო და იქაც დანიელები იყვნენ, ჩეხები არავინ არისო. ჩეხი ფანი თითქმის არ დამინა. თქვენ როგორ შეგეშვით ქვეყანაში? ჩვენ სოკარის იმით ვიყავით. სოკარის VIP პლატების თემაა. არა, სოკარისის იყო რა აქცია. ხო და რაღაც სოკარის იყო, მაგიტო შეგეშვა. რაღაც საქართველოს არ შეგუშვა. ხო, სოკარი ხო სახელმწიფო კომპანია. სარგეგონოს. არა, ვიცი პლატებიც ხო მაგიტო გეუბნები. მაგიტო გეუბნები პლატები შეგვიძლია. იმათმა ისინი ვერ შევიდნენ. პლატები ხო, ანუ ელჩის პირად ხელმოწერა თუ არ ქონდა არ გიშვე. მე ადაობა იყო ეს. როგორ ჩანს ახლა ეს არის რა. მაგას სანგაჩო გაუწი კოვიდ სიტუაცია ესეთ რაღაცა ყველა ქვეყანა თვითონ წვეც და უნდა გავუკოთ. ო მაგრამ მაინც ის არის უცნაურია. მოდი დონაციები იყო და დავიკითხავ ადამიანებმა თანხა გაიღეს რომ კომენტარები მოხვედრილიყო აქ და სალავენს ახლა $5 ჩაიცხა გიორგი არ გვარს არ ვიტყვი რაღაც მაინც და მაინც ეგზოტიკური ის არის და ქვია ცოტა. Салам, сейчас мне да Раули ჩემს მაგ ვალიშკოს მექსიკიდანო. დიდი მადლობა. თვითონ რა ქვია, გიორგი? ხო. და Раული ქვია ძმას. აა. აა, ქვემოთაც იყო, ხო? ხო, ეს იყო. ყველაფერს ფეგურტი დაარქვესო ჯანელას ინტონაციით, ხო, ესეთი. არაუშავს გიორგი ადონატებს თქვენ გადაცემის გულშემატკივრები. ცოცხალიშო მოგეწონა ავტობუსში, რომ გიქხებიან, მაგრამ არახი არ გაქარაუშავს. აა, მაგ კიდევ ხამოც იყო რაღაც. აა, უი, უი, ზანა ზამთავს. მოიცი, ჩემი ფანები თქვენ გიძახავენ ფულს. დაგატოთ. გადავა რაკეთებს, ლაი, გადავთილთ მე. ლაიებს არაკეთებს. რა რანაირი ეს ბიზნესი. აა, კინავის ომზე ეკითხა რომ მართლა მართლა არ იყო დადგმულიო? არიოცი რა არისო, ხო? ის ომზე? კინავის ომი იყო ეგეთ გადაცემა. კაცების ღამის შოუ რა გადიოდა, მაშინ იყო რუბრიკა, მე 11-ის გავაკეთე. ეხლა ძალიან არც თუ ისე ჭკვიანი ადამიანები ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ მარტივი კითხვების გამოცნობაში. აა. სადღაც კუბზე ან TikTok-ზე სადა მაინც შეხვდებოდა რა. არ მახსოვს ახლა. მარტივად მოხდა შერჩევა როგორც ვიცი მე მაგ ხალხს. პირველი 10-დან ავარჩიეთ რომ რამე წვჭირდებოდა 8. აჰა. ეს დაბული არისო. არა, არისო. აა ჯანო, ხო კაცების კინო 2-ზე გამიმხილე რამეო? არაფერი არ არის ჯერ დაწყებული და ამ პანდემიის პირობებში არაფერი არ იქნება. ოქტომბრის და კაცების ფან ოთოს მიულოცოთ დაბადების დღეო. მიულოცოთ. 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 აა მეც კიდე რა იყო? თორნიკესაც მიულოცოთ, არ არის პრობლემა, არანაირი. მიულოცოთ. უდოს იგივე თორნიკესო და მიულოცოთ. ჩვენ მიულოცებში ვიყოთ ფულს აბა რა გონია. აიდან ეს მაგიდა ეს პეტრიჩკები კამერა ჭეს მაგერა მოვი მეცნობა რა იმედი და ხوار წამოგიღე აცების კინოზე რა ხდებაო და იყო უკვე ამაზე პასუხი იმედი მალე გამოგუშვებით ამერიკას ჩავალთოს მექსიკიდან წეს რაული ოქრიაშვილის გოლი ნახე ჯეოთიმს უდებს სტორიზეო ბასილას თემა განიხილა წარმატებული ლაივიო ზა დავულოცოთ ღეგზელოსო და ჩვენ საყურელ პუდოსო და გთხოვთ თაკოს მილოცოთ დაბადების დღეო. თაკოს მილოცოთ. აკიო კომენტარი. მასილას თემა. უყურეს ფოტოშორის ნახევარ ფინალს. და ძალიან ისეა. ფინალს? ფინალს არ უყურე. ვერც მე. თუ ჩამეძინა უყურე ზოგი. მე აცეთი არ მინახა. მე ჩამეძინა ორით ერთს როი, ანუ როგორ დროს ჩამეძინა, მე შედაქს რო გაიგებ ესეც. პირველი სეტი მოგებული აქვს და მეორე სეტი ბრეიკი აიღო ორით ერთი დაწინაურდა და მაგ მომენტში ჩამეძინა.
და სადაც 6-ზე გამომეგვიძა და შევედი ფლეშკორით ჩავრთე და თან ფლეშკორზე გახსნილი მქონდა ზუსტად ეგ თამაში და პირდაპირ შევედი ეგრე ვერ გაიხსნა. Да ხო ეწერა სანამ ჩაიტურთება ხო ჯერ კიდე ძველი წერია და რო წერია 0.1 და რაღაც და უცებ ეგრევე 2.1 იმისი მოგებოდა ძალიან ძალიან გამიტრადა ძალიან მეწყიდა ინდიანოვის იგივე ქართული ამ კვირაში და ზიუდოს მასტერსი იყო რაცე განმეყურებია მაგრამ მაგ მედლები ავიღეთ მე ზიუდოს არ ვარ ზიუდოს მასტერსი არ ხდე აზრზე არ ვარ სიტყვა აი შოგორს უფრო ხდა მასტერსი მე ძიუდოს. ეხა ვაფშე ტენდენციაა რომ ძიუდოსაც არ გეთქვი. შენ გიხდება ორშაბათობა და ძიუდოს არ ხდება მასტერს. ძიუდოს მაგეთო ძიუდოსაც არ მეორე სახელი რა ქვია. ძიუდოს არ არის ზახიან. ჯუდო. ჯუდოს ამ ჯუდო. ცილობენ რომ დაიმასკნენ და ამკვიდრონ ჯუდო. ნუ ჯუდო ხო რუსული ის არის რეალურად რუსული. ხო, მაგრამ ეგ მან როგორ არის იცი? მაგის ნათელი ასახვარი ერთხელ მოყვა გელა ჩარკვიანმა. ამ შოუში არავის არ იმახსოვრე ძალიან ადრე. დათოსთან ბეიჯინგზე და პეკინგზე. ხო. ო ეს ინგლისურად ეხო ის პირველი ქართველია, ვინც ინგლისური იცოდა. ესეთი პირველი ინგლისური. ხო, ეგრე მაგაზავი იყო დაპელირებო. ხო, ბეიჯინგი ხო არ ინგლისურად, ანუ აქეთ ქართულად რუსულ პეკინგთან. ნუ სულ მაინტერესებდა ჩინელისთვის მეკითხავ. როგორ არის ეს? რო კითხე უნდა სხვა ფეინგინ ორივე იყო რა და ისეა ძიუდო და ჯუდოც როგორც ჩა მართალია ეგ მაღაზია მაქვს ხოლმე და გამოთქმის და იმის ის ფრანკ ფეხბურთელებზე არის ხოლმე ისა რა როცა მიდის ხოლმე რაღაც იმაზე ბრჯელობა რა ეს გვარი ესე არ არის ბოლომდე ესე უნდა თქვა და რაღაცა რა ფრანკზე ბოლანდიელებ აზარი არა მაგრამ ფრანკი ხომ მithumetes ისეა რა ონრი ხო არა მო რეპორტაჟზე ხო ის ისი გიჟა იქნება ხო ეგ აბურთი მი ონრი რო თქვა ხო ამ ამ ბანდიო გადააცლო ზიდონს ხო ფრანკული ინტონაციით რო თქვა სისურელე გამოვა ძან იგივე იმ ჰოლანდურ გვარებს და იღაზა მართლა რა წაიყვა ხო კიდე იყო მაღაზი სასაცილოა იყო ვიღაც ირანელმა სანამ დავახაძე ესე გავიგებით ვინ იყო და ამყარა რეკორდი რა იმას ოლიმპიადაზე სტანდარტია რაღაც ბიზნეს გვარი როგონდა რაღაც სასაული ხო ხო და ამან გამოაცხა წამყვანმა თქვა რომ სახელი თქვა და გვარიც და ვიღაცა წერს ფეისბუქზე რომ რამ ხელა უკულტურობა არისო რომ ირანელის გვარს ამბობო თუ ეს მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევაში შეიძლება ითქვას აა ადამიანის ყარი. მე ვიღაცა მეაწერ ხა ბატონო. ლონდონში ჩავიდა ოლიმპიადაზე. პრუსი კიდ გამოვიდა 300 კილო აწი. მეტი განსაკუთრებული რა უნდა ეკნა. მოიცა კულტურა გადაგვა ეს გამოცხადება. ანუ ყარი არ უნდა თქვა ადამიანი. არ ვიცი ესე ვიღაცა ორიენტალისტის კომენტარი. მე ვიფიქრე რა ის ყარი არის მე ირანელებში რაღაცა ყარი თქმა რა მე ის ყარი არის თქო რა მე там განსაკუთრებულ შემთხვევაში და ირანელის ყარი არ უნდა თქვა. ხო, სახელით მიმართავენ როგორც. აა, აი რა ვიცი. ნაც მე ვიცი. რაღაც ერთ თემა არის ალბათ ხო რა ხან ეგეთი კომენტარი ეწერა. თურქეთში ხო ათათურქმა გვარის რეფორმა ათათურქმა გააკეთა და მანამდე ეთყობოში ზუსტად არ ვიცი. არა, გვარები არ ქონდათ ხო? გვარები არ ქონდათ, მაგრამ ისლამურ სამყაროში შეიძლება მთლიანად ეგრე იყო, რომ მარტო სახელი. ანუ იქ იყო თურქეთში ამათას მახსოვს იყო წოდებები რა, ანუ გვარები არ იყო წოდებების მიმართ სახელი და წოდება, სახელი წოდება. ანუ ისიც არ იყო მამის ძე და ამის ძე და წოდება. ერთ ერთშტიბორე. არა, ეგ ისლანდიაში, ისლანდიაში ის ხოლმე. არა, რუსებს სახელი მამისთან ერთად უნდა დაიმახსოვრო, თორე დაგერ. აგერე. ვაზიმერ ვაზიმოვიჩი. ხო, გვარშეშია მაგას მამის ახალსა მომეხონა. გვარი შეიძლება არ გასვდეს ტიპის და მაგითი მიმართო რა. და მარტო სახელი და გვარით რომ მიმართო რუსეთში, რაღაცა ის არის. ხო, არ მოსულა. იბათვა სახელი და მამის სახელი. ეი, ძალიან სამაგიერო დიმერეთში გვაქვს მარტო მამის სახელი შეიძლება მიმართო და ეგ ისე არის. ანუ რუსულად იჩით უნდა იყოს. კი და ოღონდ იქ ნორმებს არიცან მე მაგალითად კარლოვიჩს ეძახნე. კარლოევიჩი გამოდის რუსულად მანდ ეს იმერეთში ეგ სტანდარტები ხო არა? კარლოვიჩი გარგაძდება. და რუსულის იმას სრულს დავაწერე გიორგი კარლოვიჩ ჯანელიძე და ეგრევე დამეხია მას. კოლაჟი. ნუ დასის. ის მეც ახლა მახსოვს რუსულის როლზე მეც მეცერე. ხო, აბა. ატო თუ ვახტანა ისინია იოსებოვიჩი. და კომენტარებია ძალიან ბევრი და რომ არის რა თქმა უნდა ეკლექტიკა. ოცო ჟერვინიოზე თქვით რა მე მაგალითად. ჟერვინიო მაგარი კაცი. როგორ ეკლექტიკა მაგარი სიტყვა ისაა ამან.
პარმაში იყო ეგ ჟერვინი. ის თქვი რომ 2100 კაცი გიყურებს ლაივში ახლა. ეგ კარგი შედეგია. მე უნდა თქვა ყველაფერი შენს რო თქვა არ შეიძლება. 2100 კაცი გიყურებს. მადლობა ხალხო. ყველაფერი ჩემზეა. ლეპტოპიანი კაცი თქვენთანაც ხო ეგრეთი ის არის რო ყველას დიდი ტვირთია გაღებული რო გადაცემის სტრუქტურა რაღაცა. ოქრიაშვილის გოლი ნახეთ ხო. მართლა კაი გოლი გაუტანია რაღაცა. ოქრიაშვილს კაი გოლები გააქვს ხოლმე. აი ჯეოთიმი ჩემოსულია მოგესალმებით სლოვაკეთიდან ნო. ალამის აბა. ალამის აბა. ოქრიაშვილის გოლი რატო ჩაიშალა თამაში. ბარე. უი რატო ხო დაგვიწერე რა კომენტარი. თამაში რატო ჩაიშალა სლოვანის. ანუ რაზეც იყო წასული ის თამაში ჩაიშალა. აა უი ეხა რო აღმოჩნდა რომ არ ჩაშლიდა. და მე თავარ მოსული დეზინფორმაცია. ოქრიაშვილის გოლი. როცა 4 წლის წინ ამოდი. სევილია კრასნა სევილიას როცა. რა ვიცი, სად ნახო, მითხარით ნახო. ჯეოთიმა დადო. ეგ Facebook-ზე, YouTube-ზე რაღაცა სად YouTube-ზე ვერ იქნება. ჯეოთიმი გეტყვი სად არის? Instagram. Instagram-ზე იქნება. ინსტაგრამზე ნახოთ ახლა შუა გადაცემაში სტორიზე უდებს რომ ინსტაგრამზე აი ხო ნახოთ მე აი ხო ნახოთ რა ბულინგი აი ხო ნახოთ შენ რა ისე გზნობ თავსო და დაგაზამკე ეს აი მოიცა მომეც მე ნახავ არა მაგ ტელეფონ ალბათ ეს არის ხო მე დემანახი და მოუყვე მაგრამ ეს ლობჟანიძე წერია ეს არ არის ეშკარა ლობჟანიძე დღეს თამაშობს ისა ორ გაიტანა. აი, აი, მოიწეს. აა, გასაგებია. ჩარიმე შეგვიძლია. მაგრამ ჩარიმე როდის გავიტანეთ საქართველოს ნაკრებში ბოლოს? არაბიძემ რო შეარდო. მუნდია ხო ბოლო, ხო? ბატიასთან. კი. თელიც ის უცნაური გამონათება იყო რა, ჩარიმა გავიტანეთ. ანუ მე მახსოვს, მე ხუ ბევრი რამე მახსოვს. ოგიაშვილის ჩარიმა მახსოვს. კი, თარგამაძის ჩარიმა. მე მახსოვს გახოპიძის, გახოპიძის ჩარიმა. ჩემი ამერიკელი მასწავლებელი რო ცხოვრობდა ჩემს სახლში, იმანს ჩამოაკითხა თავისმა კოლეგამ გურიის რაღაც ოფლი ამერიკელი. წავიყვანე ფეხბურთს, საქართველოს აბერძნეთი. აი რომელი საქართველოს აბერძნეთია? მორიგი. წავაგეთ ეგრე მაგალითად, მაგათაც წავაგეთ. ეგრე. სულიერ ვარეთობა რა. ხო, თარგამაძე გაიტან და ბოლო 10 წუთში გაგვიტანეს ორი. აი წადაწერა, ტრნავის პარტაკის ფანებმა პიროები ესროლეს სლოვანის ფანებს, მე სტადიონზე შევარდინა სლოვანის ფანები გალახეს. ორი კაცი ეგრო და თავში ურტყეს გათიშულ. საშტინებ ეყოს პესრას მაგალითად გაგვიტანე. ესეთი ამბო გობიაშვილის ჯარიმაც როგორ არ მახსოვს კაცი. დანან რო ისურლეს ეგ თამაში. ახტო ის გადაცემა რო არის მაინც საძმაკაცოს მოდის იქ წიხლი შემოვარდნები არის ხოლმე სახშტარეულში ეს მოდი ბიჭო მოდი ჯარიმა გაიტანა გადაცემაში აღმოჩნდა რაუნი წახარა შემოდი რა გახვეცე просто არ გამოჩნდა რა შორტი რო გაჩვია ყაზახეთს გაუტანა დემეტრატიკ სუპერველად. ო ყაზახეთი რო ევროპაში გადმოვიდა მაშინ. და ჩვენთან რა იყოს გულები? და ჩვენთან პენალტი ვერ გაუტანა. მე მგონი ეგეც ეგი. და 0-0 მოჩვენა. მანდა იყოს გული. მე მახსოვს გახოპიძის ჯარიმა ძალიან მაგარი უკრაინასთან. ხო, ძალიან მაგარი გული შეიძლება. და მაგისფერ გახოპიძე ნაკრებში აღარ მახსოვს. მახსოვს აი ეგ ბარ ჯარიმა და ვან იტალიასთან გოლი? ივანა. ეგი თამდა იყო. სხვა თაშე უკრაინასთან ყველაზე ლამაზი გოლები მოიგო. ეგ უნდა მეთქვა ახლა. შოთის გოლი გამოსცა. შოთი მას ტრაიშია და კუთხურიდან ბოლო წუთზე რო გაუტანეთ აქ. სიგაძე? ხო, სიგაძე და ხო. თავით გოლი ხო მაგის გარდა და ჭედლიძემ გაიტარა შოტლანდიასთან ერთად და სიგაძე გაქონდა სულ სტაბილურად ბოლოს. ასაცოდავი ის ვარ ბიჭო ბალის ეგ უსუნადგლებია და ძალიან ასაცოდავი. რაღაცა ისინი უახსოვს, ვთქვი თავით გოლი შეიძლება ყველა გავიხსენოთ რა. და ჯარიმი და გატალი გოლი ყველა და იმას კიდე იმას უყურებდი რომ ოქრი მოშე აღდა ახლა 13 გოლია ნაკრებში თუ რაღაც და ყველა დროს ნომბრადირებში მე-4-ზეა და იაშვილამდე რა ორი გოლი წირდება ორი და შოთა ნუ აი კი ძალიან ბევრი თუ წევს ამათ 26 გოლით რომ ძალიან ბევრი თუ წევს ვიღაცებს აი შოთასაც რა არა რა ბევრი გატანილი რა და მე სხვა ნაკრებების ყველა დროს ნომბრადირებს რო გადახედა შედარებით ძლიერი გუნდების და ჩვენსაც 26 გოლი როა გატანილი ძალიან დაფუნებული სამონტიერ რაც ისუათია ის ძირფასი და ანუ აფასეს რაღაცა ლაუძის ეკნება. არა ფეხბურთს და საქართველოს ნაკრებს მოუხდა ამ შემთხვევაში. ანუ ეგრე ფაქტია, რომ ყველა თავით გატარებული შეფა გაიხსენოთ და ყველა ჯარიმა ქართოს ყველა ფერს ოფლე.
ძაო კიდე რა რას ვერ გავიხსენებდი ცი ამ თამაშამ. შეცვლაზე შემოსულმა ფეხბურთელმა როდის გაიტანა ბოლოს საქართველოს ნაკრებში და თან პასიცო შეცვლაზე შემოსულმა რა. ეგ იცი რისი დამსახურება აა შენ არ ეწოდოდი. ეგზამენის. უთიცულელების. უთიცულება არ ყოფილიყო. ეგ კალკეთილი კი ბატონო, მაგრამ სამშიც სამწუხაროების დროსაც 20 წელიწადში ერთხელ ხო შეიძლება. ბიჭო, მე ვიცი ვის ეკრემა ცულებაზე გამოსულს გოლი გატანილი. სირაც. უიჩო, ნატო სირაც გაკეთებდა მაგას, თავით გოლს ეკიტანდა, ბოლოსუთებზე ეკიტანდა, ცულებაზე ეკიტანდა. სულ 6-5 გოლია გატანილი მაგ კარიერაში. უმალე სირაც მახსოვსო ზირთადის კაცი იყო მაგ პერიოდში. როცა იყო. ზირთაჩიც იყო გოსურიდან თამაში. ზამენაზე სულ შეიძლება იყო, ზამენაზე გამოდიოდა. მაგრამ ეგ სირაც იყო გახსოვს როდის იყო. შეკავა ისე ორგანიზაცია. აა ჩემი ნერვი გააგდეს მოსა მაგას. არა იცერი და მოკიდო. რატო გამოკიშა? ანუ რა ვიცი, რაღაც მიზეზები იყო ალბათ რა. კარგი. და ეხა რა სათხა? აა აქან ხარ? მაქვა რა. აა რა ანუ ხო ჩვენი ისე. აა აქანოე. World Wide Web-ის იმედზე ხარ? აა კი. ვებში გადავიდა ყველაფერი. თქვენც ვებით არ დაიწყეთ, ანუ დაბრუნება ტელევიზიაში. კი, კი ბატონო. ანუ YouTube-ი ვარ ყოფილიყო ახლა, უფრო არ გაგესრულდებოდათ? რა თქმა უნდა. სად მარტო YouTube-ი, სად მარტო ის როგორ? ტელევიზია. ტელევიზია და სად? ანუ ზურგი ხო, რეალო ზურგი არ არის, ანუ თუნდაც თქვენი ჯგუფი ამხელა YouTube-ი ამხელა, რომ ხალხი იყურებთ, რა ნიშნავს? ბევრჯერ დაიყურა თქვენი რაღაცა. არა, ანუ ხა გაქვს საბუთივიტი გაქვს რა. ხო, რა არის? აგერალი რა. ეს სიტყვის თავისუფლების მძლავრი პლატფორმა. კი. მაგით არის ჩვენ კი პრობლემები გაქვს მაგასთან დაკავშირებით, მაგრამ მე ვიგინებ ეს ეპიზოდი. ხო, მე მგონია ნობელის პრემიას ეს წელს მისცემენ. არის შანსი. YouTube-ის შემოქმედს ვისო. ხო, ანუ ამ ინტერნეტში რაღაც პლატფორმას რა. მე ფიქრობ YouTube-ზე ითხოვდა თუ გახსოვს ბერლუსკონი რო იყო პრემიერ-მინისტრი იტალიის. კუნძულია ლამპედუზა, ლამპედუზა. ყველაზე ახლო აფრიკასთან და ყველაზე ხშირად მან მოდიან ის ნავები რა, არალეგალები. და დათვალეს და გადარჩენილ ყავდა ამ კუნძულს 100,000-ზე მეტი ადამიანი, სიცოცხლე. და მოდიოდნენ და იჩერდებოდნენ და ხო. ისინი აძლევდნენ პირველ თავშესაფრს და ნობელის პრემიას ითხოვდა იმ კუნძულისთვის. კუნძულს როგორ ამიანსა და ყველა. დათო არა რა. შეიძლება. შვიდობის დარგში კუნძულ. კუნძულმა თუ გადაგარჩინა. რა მნიშვნელობა. ო ადამიანებს აძლევენ მაინც, მაგრამ მე ერისთვის ამიტომაც ხსნები ეცოთ იმ კუნძულს. მე კი თავისთვის ითხოვდა ნობელის პრემიას. თავისთვის. კუნძულს 500-ისთვის. ეგ ნობელის პრემიაც უკვე ცოტა ისა. სან ნაპირთან ვინც ხოლოს პირველი. ო პირველი შუაკი ვინც ხედავდა. მოდიოდნენ ხოლმე ცოტა. აკე დაკე. ა სადაც ხა პუტინისთვის შეიძლებოდა მიეცათ. იყო მაღაზია ბაზარი, ხო ეხა მაშინ. აი, კარგი ლაპარაკად დარჩა. იმას მისცეს ახლა. ბურატოვს, ნოვაია გაზეტას რედაქტორს. ხო, ოღონდ მეორე ჟურნალისტის კიდე. არა, მეორე ფილიპინელი თუ ვიღაცა არის შეიძლება. ამას მისცეს, მაგრამ იქ აღწერილობაშივე არის, რომ იმან გამოაძლევს. პოლიტკოვსკაია და ბევრი ხალხია მის მოკლეს, ბაგჟურნალ ჟურნალისტ, გაზეთის ჟურნალისტა. ამ თათამ ტიპისთვის არ მიუციათ. ეს ის არის რედაქტორი. აი ხა იყო ზისტავე პოლიტკოვსკაიას მის. ას მოყოლა. სამსახურიდან წამოსულა. ხო. მე ხა უყურებ გაცილებით უფრო ბევრ ჩემპიონატს, რა დრო მაქვს. სახში დავჯდები. იქ ერთ იქ რო შეხვალ რეპორტაჟზე 90 წუთი რო ბრიუგე ვარეგენ უნდა მიყავდეს. იქით მანჩესტერი თამაშობს. იქით ბაიერნი თამაშობს და ვერ უყურებ. აი დათო ხა მაგ გასაჭირშია და გაცილებით უფრო ჩავერთე და აი პრემიერ ლიგას უყურე, მანჩესტერ ნიუკასლს უყურე, ნიუკასლს ტოტენჰემს უყურე და უფრო ასწორებს. ნიუკასლს ბადეში გიხდები ნელა მართლა მე მგონი, ხო? იმიტომ რომ არა, ნიუკასლს თამაშებს უყურებ ეს. არა, ძმა ის რომ დავინახე ის. ლესტერი მანჩესტერი არ ნახე? ნახე, ძალიან მაგარი თამაში იყო. უბრალოდ რა მე მგონი რომ სოლსკიერი აქამდე უნდა გაეშვათ და რატო არ უშვებენ არც. აა ბოლო პერიოდში ისეთ შედეგები იყო მანჩესტერში. ვერ თამაშ, საშინაო თამაშობენ, ანუ ვილიარეალთან ხომ მოიგეს, მაგრამ ერთ თამაშიც ხო ცუდი იყო რეალურად. პლუს მაგას
მაგრამ რაღაცები ხდება. კადრს მიიღება. Plus მაგას ანუ ეხად საშინლად ითამაშეს რა. ანუ მაგვაიერს მაგვარი ნახე ხა? ხო, ანუ ყველა გოლი ტრავა ქონდა ეხა ის დაიწყეს რა. გამართლებ რა ეს ირიქით შეიძლება და არ ყოფილიყო, მაგრამ თქვა რომ ითამაშებ და იმიტომ მოვიდა ეს 4-ვე გოლი მაგის ბრალი იყო. აა ცუდა, აი ვერა 80 მილიონის ფეხბურთელი ნამდვილად არ არის და პოგბა და ფერნანდეშიც ერთად ვერა და რონალდო ყველაზე ცუდი რონალდო იყო. აი ფენტეზიში მყავს მე ხა პოგბაც ლოგშოუს და რონალდოზე 3 უნდა გავყიდო ბოლოს კარტონა გამოვიყენო. ვის თამაშია მაგას? და არ და პოგბა მყავს. ჰე, ვის ეთამაშება? ატალანტას. ატალანტა. და რაღაცა არ მჯერა რომ რამე აზრი აქვს დატოვებას იქ რონალდოსი და შოუს დატოვება ჩვენ. რონალდო მაინც რაღაცნაირი კაცი. არ შევა გაიტანოს ბაზარი არა, მაგრამ აი რაღაც გონია რომ ჯობია გავყიდო. აი მაგრამ ლოტარო მარტინესი ვიტყვი და შეიძლება შეთამაშები. ჯეკო უფრო იაფიხეს. ეცოდინე. არა, ხა მე აქ უკვე აქ აკვირად სიმპათიები ერთვება უკვე. ხო, ამ შერიფმაცე რამდენჯერ არ უნდა წააგოს. ხო, და ზოგადად ამ ინტერმასკე როზე ჩემპიონთელიგას გონა მოიგოს თამაშიოთ ესმეთო. საფეხბურთო. ჩემპიონატში წა. საფეხბურთო წიგნებში რო ამბობ წელან. ხო. ურან ფანჩი კიდეხო დადიოდა ხოლმე სოფლიო ჩემპიონატებზე. მაგას წელა 86 წლის ჩემპიონატზე მარადონა რეიქვია მგონი. ხო. უწერია ეგეთი რაღაც საბჭოთა კავშირის ნაკრებში მაშინ დანიშნეს. ჩემპიონატის წინ ალოფე მგონი იმის მინსკის დინამოს უწვნე და 13 ფეხბურთელი იყო კიევის დინამოდან იმ ლობანოვსკის დაყენებული ნაკრები ხო და ფავორიტად მიიჩნევდნენ ჩვენი ჟურნალისტები საბჭოთა მაგრამ კიევის დინამოს 6 თამაშიო საბჭოთა კავშირის ჩემპიონატში უჭირდა მოგებულობა მსოფლიო ჩემპიონატზე როგორმე იგივე ამ შერიფზე რამდენი უნდა მოიგოს ჩემპიონთა ლიგაზე რეალს მოუგო ან შახტარს მოუგო ეხა ინტერს გასვლას თუ მოუგო და მოუგია ეს ყოფილი ჩემპიონი ვარ ფანჯი კიძი სადაცა ვიკითხავარ აიშა რა პიზდეცი რა და უფიქტე რა პიზდეცია ბიჭო რა შერიფმა მოიგო მადრიდში რეალთან რომ ან თითქოს ახლა ჩემპიონთა ლიგა და რეალ მადრიდი წააგო ჩემპიონთა ლიგაზე სახში ეგეთ გუნდებთან კიდეშები მაგრამ რომ დაუფიქტე შერიფმა რომელსაც 2 წელი წინ საბურთალო მოუგო და 3 წელი წინ ტორპედო ორივე თამაშზე ვიყავი არ გამიგვირდა რა და ქუთაისის თამაშზე ბაუშიც კი მყავდა ზაყვანი და წარმოიდგინე თუ ეს გუნდი ახლა ჩემპიონთა ლიგაზე ბერნაბეუზე და მაყურებელი ამ ბერნაბეუზე ანუ როგორც ყველა ფაქტორი ანჩელოტიან და ბენზემიან და ბენზემა რო ესეთ ფორმაში იყო აი ეგეთ რელს მოუგეს ბიჭო დაცვა არ ვარ გა დაცვაში გვიჩის ახლა გამბრუნებული იყო ნაჩო მე არ მაქ ეგ თქვენ დაგეძრათ ჩუშტი რო გავუშვით გუნდიდან მაგრამ ეწყინა ეგ რა ჩემი საპოლეტ ფეხბურთელი გახდებოდა ეგ რეალში როგორ მიასკენ სად წავიდა რა სა განათხო კადიში კადიში განათხო რა ჩუსტა და არ მგონია ჩუსტი როგორ გაუშვებდა და გაიგინე შანსი არა მაგასა დააშენა მომავალი შენ გარდა საბოლოო ჯამში ბაიერნის ბალში იყო ხო მე ვეღარა ვარ რა იმიტომ რომ ბუნდესლიგა მოსაცხენია ანუ მე ძმე ჩემპიონთა ლიგაზე ხო შეიძლება ჩემ თავს რო გამოველაპარაკე ხო Pro Leipzig ist genießt. Ich hab am Bolter. Am Bolter. Aber das ist Leipzig jetzt auch keine Globalisation, so was an Schamiani nachopia, titkos. Oppenheim ist diese Variante ja auch probiert. Schamiani hat nachher Newcastle, so da kann. Au, ach. Du nachit kadrebi, ro daiqudes, flopa, ragaz. აი როგორ ის შეთავაზდა ქონდა იცი რა ფეხბურთი არ უნახავთ არა ის ტიპი ხო ის ტიპი არ მოსულა ხო თვითონ არ მივიდოდა თვითონ არა ვიღაც ხალი იყო და რაღაც სამი ტიპი იყო რა ერთად და აი რაღაცა არჩევნები რო ჩატარდება ხოლმე და ეგზიტ პოლებზე რო ზეიმობენ ხო იცი პარტიები აი რაღაც ეგეთი აურა იყო რა ეს მაგისი სენ ჯეიმს პარკი დაინგრა იმიტომ რომ იმასე მაიკეშლი ხელში ამოუვიდათ და ერთი ამბავში ხო მაიკეშლი შეეშვი საიდან სად მოხვდნენ ხო კი ბატონო თან ესენი ისე ვიქიყვნენ და ამათ ამ რამდენმა ფულმა გაიარა დანარჩენი გუნდების ხელში აქეთ. ჰო. აბრამოვიჩები და სიტი და ამერიკელები და მე არაფერი საწინააღმდეგო არ მაქვს ნიუკასლის გაძლიერებას. ოღონდ სანდერლენდსაც უნდა გამოვიცეს ფაქტობრივად. ესე და დაეხება ცოტათი. ნათესავები არ გავზი. არაბებს ხო ბევრი შვილები. აი სანდერლენდის ვიკიდოს ვიღაცა. არა, ეხლა უნდა გამოვიდნენ იმით. საქართველოს ჩემპიონატის ძიმედი, ანუ განვითარების მაგ მაგაში რა თეორიულად. ვიღაცა არაბი
ბევრი შვილი ჩადებს ერთ გუნჩი და იმის ჯიბრზე, იმის ნათესავი. პიცაშვილი. ან ეგენზონია ცოლი აღმოჩნდება ხოლმე. ცოლს გააგდებს ან რაღაცა. ის ჩადებს მე რე სხვა გუნჩი და ერთ 3 გუნდი წამოიწევა და ეგ საკმარისია. აა, რა წარმოიდგინე იმათვის ის თანხები რა არის რა საქართველოს ჩემპიონატზე და სახელმწიფო. აა, ფერი. მაგრამ ჟურნალზე ხო იმას როიგი კარტოფილს. ის უნდა გამოვიდეს. მე ერთ მოვიზიდოთ ეგ არაფერი. სანდერლენდის ის უნდა გამოვიდეს ვინმე რა. მე რეალურად. ეს ხო ხიხულიო სანდერლენდს გუნდი აქვს პრემიერ ლიგაში. ეგრე უნდა თქვას და მაგით შეკერავს რა. რამდენი წელია პრემიერ ლიგაში? არა, ესე ძაან ფეხოს რა არის ჩემპიონშიპში მე. არა, გემოთან ბუნდესლიგაში რა არის. ძაან ტექნიკაში შევდი კატერმი და ჩემთვის ნიუკასლ სანდერლენდი იყო იცი შენ ხო? ყველა საყვარელი დერბი იყო ეს რა. პრემიერ ლიგი, პრემიერ ლიგა რო ქონდა ნიუკასლ სანდერლენდის თამაში თუ იყო და ვთხოვდი ხოლმე რა საყურადღე რომ მეთქი თამაში ძაან თუ. ასე მე იცოდა და ანუ მაგრამ ევასებოდა შეიძლება პრემიერ ლიგა წამოყა და მთელი თვე არაფერი ეგ მინდოდა რა, იმიტომ რომ ვიჟდებოდი მაგ დერბიზე. ეხლა რო დაუფიქრე ამ ხელას ყოლობა გაიჩიტა გუნდებს შორის ხო? ის სხვა პლანეტაზე სანდერლენდი უგებდა ხო მაგ პერიოდში? ერთ პერიოდი უგებდა სულ. სანდერლენდი იყო ერთ პერიოდი იმას უგებდა სულ სიტის. ხო, მაგრამ არა, ნიუკასლსაც უგებდა სულ. ყველაფერი დროებითია. მოვა დრო და სანდერლენდსაც. ეშველება. ხო, ნიუკასლსაც დაიძირება პირი. ილონ მასკის გოგო ან რაღაცა იყის. ჯეფეზოს 30 წლის. სანდერლენდი უგებდა ნიუკასლს 4 წელი რო ტრენერია ცდებოდა თამაშის წინ. ოღარსო უგებდა ხო? ოი, ეტი და რაღაცა. ხო, ბაზარი არა. ხო, ზეცე 4 თამაში მოუგეს, ხო? ა 4 თამაში და იმეებსაც უგებდა. და აი მე არის ეგ აი გადაობა. ყველა თამაში წინ ნიუკასლ სანდერლენდის წინ. ემთხვევა რომ სანდერლენდს უგებდნენ წნელს. და ახალი ტიპი მოდი რომ პირველი თამაში უგებდა ხოლმე. ხო. 4 წელი. 4 წელი იყო ზედიზე. შენ მახსოვს იმაში პრემიერ ლიგის ტურის წინაშე ქონდა მაგალითად. აი ეგ პერიოდი არის სადღაც 14-დან თუ 13-დან მოიცადოთ 13-ში სანდერლენდი იმაში იყო. პრემიერ ლიგაში იყო ჯერ კიდე 13 და ჟაკეტი იყო უფრო მოგონია რა. აკე, თო და აკეტი იყო. ეთი 4-5 წელი ბაზარია. ხოლო 4 წელი იყო ზედიზეთ და 4 წელი არისო, 2 წელი იყო, 4 თამაში იყო. ამას 3. თუ არა 4 წელი იყო. აა ხო, არა, 2 წელი არისო. კონკრეტული თამაშები იყო სანდერლენდის საშინაო მატჩებზე მთქოვდა თუ რაღაც ეგეთ. შენ კონდა საკაცური და გაკეთებული იყო სიუჟეტის წინაზე. ზაზუნას დღეს სიუჟეტი იყო. ხო და ნახე ქეკ ფილმი. დღე რომ მეორდება რა და ესე იწყებოდა რა, ანუ ეს ტრადიციულად ინგლისის პრემიერ ლიგის ტურის წინა ის იყო სიუჟეტი. და სიუჟეტი იყო სანდერლენდი ნიუკასლზე რა ტიპი ძგებოდა იყო ნიუკასლის ბალეში კი იყო თუ სანდერლენდი. სანდერლენდის ბალეში კი იყო იურიზა და გვილებს ეხალ და ისე ვიგებდა რა. ხო, მაგრამ არა, ნიუკასლის იყო, იცი რატო? იმიტომ რომ უბედური იყო. აა, აგებდას. ხო, იმიტომ რომ სურთეგე დღე უმეორდებოდა რა. ბოლოს ხარ სანდერლენდს. მოგესალმები დღეს არის ესა და ეს დღე სანდერლენდი ნიუკასლი აცხადებს ეს რადიოში თქვენ მაშინ რა მითხარით, იცი? გადა გახდა. ნიუკასლის ფორმაცია რა რა კომპანიის არის, ვერაფერს ვერ დავიმახსოვრე. სპონსორი ვინ არის? არა, არა. ეკიპირება ვისი. Adidas-ია მოგონია რა? არის. არა, Puma იყო იქ ახამდე, ბოლო წლები. ეხა ახლა რაღაცა სულ ახალია ბაზარზე. თურქულებია რამე? აუჩებო кайია. ხო და სანამ ყველამ кайიგო და გაძვირდა აქციები. ახლა მაღაზია გამახსენდა ახლა დღეს გუშინ გავაძლე. ქეცბაიას მაგები ხო არ გაქვს შეხვედრაში? Facebook-ზე და ჯგუფი გაიჩნდა, იცი? ნიუკასლის ქართულ ფანტაჟი. ეგრე ვიღაცა მისკესანა გააკეთა რა ცოტა ხანში 1-2 წელიწადში აშენდებოდი. კი, ცოტა ცოტა დროჭირდება. ოფიციალური თუ გახდა შეიძლება იმათ რად მოურიცხო. ხო, მაგრამ პრემიერ ლიგა ძალიან რაღაც სტანდარტებით მინდის უკვე ჩემპიონთა და გამონა აღარ დაინტერესებს, მაგრამ იმიტომ რომ ჯერზეთი იმდენი ფულია უკვე და იმდენი მაგარი გუნდია, 4 ადგილი ცოტაა. ძალიან ცოტაა. და სუპერლიგის ფორმატი იმაზე რომ პრემიერ ლიგაში. ხო, გაჯანდობაა ეს მართლობით. კასტორე. კასტორე, გაგიგია, ვინ მესაცია კასტორეები. კასტორეები. თუ კასტორეები, ხო. ხო, კასტორე. ეს რობოტ ასევე კასტორე. მოდი, ნახდი კასტორე. ნახდი კასტორეები. სტოკის ქართული ფანკლუბი პიონერი მაგ თემაშიო. და ამის ის რო იქნა. სტოკის ღადაობის პონჩია. ძი. კასტორფი ქვია. კას რაღაცა კასიორეა, ადიბასის პონჩია. კასპერო. ასე გვიონდა გადაანაც. დაწერე. პასტორე. პასტორე. მუზი სპონსორია კიდე ეგო. მართლა? არ უყვირდებით ეგეთ რაღაცებს ჩვენ და რატო? მე უყვირდები. ნაგე. იმიტომ მეკითხარი შე სხვანაირად უყურე. ეგ რა არის? მაი მაი სურზე რაღაცა წერია, წინ ეგეც არ ვიცი აჟამდა. ეგ რაღაც ჩინური ის იქნება. ფან 888. ხო, მაგრამ იეროგლიფებს ვერ ხედავ. იეროგლიფებია ხო. ჩინური და იაპონური. ჩინური. ფიფაში ვერ თამაშობ რაღაც ვერიდები. აჰა. პუმას ფორმიანებს მოგოდ. რატო? აბა ის გაქვს.
რა ვიცი. რაღაცა ადამიანი ხო ის ტრავმები და ის. რომასიც ეგარიო. ვა, რაღაცა გამოგჩა აშკარად. დაუბერდი. რა ვიცი, რაღაცა გამოგვეპარა ახალი. ჩემს ფეხზე. რეინჯერსის სპონსორი, ყველა გუნდის სპონსორი ეს ყოფილა და. ხო. კომენტატორები თქვენ ხართ. რეინჯერსიცაც ეს არის. ყველა გუნდის ეს ყოფილა ეს რაღაც გასწორებს. რაღაცადებთ ხო? ოიცა, ეს აკუატყუებენ. რომას ის არის, ნიუ ბალანსი არის? იყო, შეიძლება. არა, ვუსი ნახე რომ მაურინ პენალტები დაიტანეს. იგიტყვები. მაურინი იყო ახს ფათერბურთი და ახლა კონტრაქტები შე იუვენტუსთან ისაცვია თან რაღაც. უაზრო კონტრაქტები ხო არის რაღაც. აა, ეს კასტორი იმის ხო არა, ნიუ ბალანსის რამე პროდუქტი ხო არა. ანუ ხაი დავსებ ჩუტა, ნუ. მე გამოაცხადე ხომ რატო? ეს ბარსელონას მოსავს. ნაიკი კასტორი კიევის დინამოსაცვია. ნიუ ბალანსი პორტუს მეცოა, ეხლა არ ვიცი. ყველა ანუ მაგებს არ ვაქცევ ყოველდღევას, მაგრამ ვაქცევ ხოლმე, ვაქცევ რა, მიიქცია ჩემი ყოველდღე მანჩესტერს რო აწერია Team Weaver-ი. ხო, კი. ანუ ახლობის შევრულეს კიჯობია. რატო? არ მომწონდა რაღაცა ეს. 6 წლის წინანდელი კომპანია ყოფილა თო? ხო. ო, 2015-ში დაარსებულა. შეიძლება რაღაცა ის. ნიუ ბალანსია რომასი ვაგე დაწერეს. 50 ქვეყანაში იყიდება. რომას მესამე ფორმაა, ეგო. მესამე ფორმის სპონსორია? ეგეთი რამე შეიძლება, რომ სხვა ფორმას სხვა სპონსორი ყავდეს? არ ვიცი. აუ, მაშინ მე ბარე იმასთან თვითონ ფეხბურთოს კიდე სპონსორი ყავდეს. ისაა სპონსორი და სამე ესაც ვიათ. 2015-ში დაარსებულა, თო. რა თქმა უნდა, ეს სპონსორი და არის. შემი, კაი, 99 და 92 წელს დაბადებული ძმების დაარსებული არის, ბიჭო. ამან წელს 99-ში ერთი და 92-ში მეორე დაბადებული. შენ რომ წელს დაბადებული ძმაში? გაქვს ეს. ერთი წელი 25-ის იყო ერთი და 22-ის მეორე. ერთი იყო 25-ის და მეორე 22-ისა და ტიპებმა დაარსეს 6 წლის წინ კომპანია და ეხლა ერთი ნიუკასლის ვულვზის და რაღაცების კომპანია. რა იცი ნივალია. არა, იმიტომ აწარმოა ეს ატყაც. მეdan არის. ბრი მანჩესტერი. აწარმო მანჩესტერში. აწარმოა მანჩესტერი. Team Weaver-ი ჩემს არასერიოზა რო უყურებ, პროგრამა რო არის სპონსორი ამხელა გუნდის. რომელსაც აღარ იყენებენ ის რა ვიცი Team Weaver-ი როც გამოიყენე ბოლოს ან გამოიყენე არა მე გამოიყენებია ერთხელ თუ ორჯერ ცხოვრებაში ხო იცი რა ვიცი მაგრამ იყენებს ხალხი რატო არ სახლიდან შედიან Team Weaver-ი სხვის კომპიუტერში შეგიშვა მე მაგალითად მინახავს სამსახურში აი ეს ფერმით დაგვიხსენეთ ადამიანები პეორნი რომლებიც სახლიდან სამსახურის კომპიუტერში იქ რომ ითხოვ მაგათ კომპიუტერთან მაგრამ ის არის მანჩესტერის სპონსორი და რა ცოტა არასერიოზული აი რაღაც ოდნოკლასტიკი იყო მანჩესტერი ჩემთვის ყოველთვის იყო შარპი რა შარპი რო ეწერა იყო ყოველთვის ისა სკაიპი რო იყო შენ ახალგაზრდა ყოფილი აი შენ რო შარპი არისო შენ რო შარ მანჩესტერის თამაშს არავინ არ არც ვიცი რა ეწო იმაში არის MLS-ში YouTube TV რო აწერიათ კი, რაღაცა ლოს-ანჯელესი. YouTube-ია, მაგრამ რა ცოტა უცნაურად გქვია, მაგრამ აი Team Weaver-ი ნამეტანი. აი ჩემთვის აი რაღაც მიუხედელი. მიუხედელი თემაა, ხა? გადადის სიტისკენ. ანუ რა თქმა უნდა კომპანიაა, ამიტომ კომპანიაა. და ბევრი ფული ეკრება. პროგრამა ხო და სა YouTube-ით ეს ახლა COVID-ის მომენტში შევიდნენ და აი Zoom-ი რო იყოს მესმის ახლა ან ზუმის წარმატება ძალიან ისეთი არის, ძალიან დროებითი. ხო, ясნია ჯობია. არა, რატო? ეხლა გადავიდა ხალხი მომაზე რა ქვია. ზოგი 4 კვირამდე გადადის 4 დღიან სამუშაო კვირაზე. ზოგი ინსტანციურზე გაზარმაცდა და აღარ უნდა სამსახურში გასვლოთ. ზუმის ტიპები არიან, კარჩო უნდა იყვნენ ანტივაქსერების ისინი წესით რა, ფადაგებლები და ისინი. ფელის შემწყობები და ყველაზე მეტად მაგათ არაცხო. ჩაიკეტოს. რეგენია ფინანსები. ო, მაგათ აწყობ თუ დარჩეს ყველაფერი ისე ვისა, როგორც არის, ჯაკეტილი იყოს ისე და ზუმი არა, რა არის სპონსორები თუ ისე არის ხო შეიძლება. არ შედიან მაგ ბიზნესში. ნუ ვიცი, ეს ბლოკავს უეფა. TikTok-ი ყავდათ ახლა ხო? TikTok-ი ევროს ევროს. უფრო იმ ეს UEFA და FIFA იმდენად კორუმპირებული და ისეთი ხალხია, რომ არ ეკარება ბევრი რა. აჰა. და მიდიან ჩინელები, რუსები და საერთო ფულები. UEFA შეფასებს იმაზე წავიკითხე და ხალხი ამას ვით ხარჯიჩება. FIFA-ზე უისტო. ა მაგაზე რომ ნაგიჩულა და კორუმპირებულია FIFA, მაგაზე რომ ნაგიჩულა. აგენტებს უზღუდავენო იმას. საფეხბურთო აგენტებს რო სამ ნებსთან ანუ ხო აქვს ფეხბურთელთან შეხება ერთ გუნდთან აწარმოებენ მოლაპარაკებს მეორესთან რაღაც
წილში უზია სამიო მხარესო თუ რაღაც და აღარ იქნება ვეღრე რა. მარტო ერთმა ჩაუვა, აირჩიეო რომ მოსულ ჩაუვა. აირჩიეო რომ სადაც რომელთან აიღებო წელს რა და. ოღონდ ითვლება 200,000 მეტრის საქს ხელფასი, ანუ ყოველას პრაქტიკულად უკვე მარტო ეგენი ითვლებიან. ჰა? 200,000 მეტრის საქს ხელფასი. ხელფასი. წელიწადში. კვირაში თუ წელიწადში? არ ვიცი, კვირაში. კვირაში ზოგან ბევრია ხო, ანუ ბევრი ფეხბურთელი ეგეთი არ არის. ა, მაგრამ ბევრი არის. ბევრი არის. პრემიერ ლიგაში არის ნახევარი. მე მგონი ხო უკვე. ბიჭო, გრუდიგერი ეთხოვს 400,000-ო და კვირაში? ხო. მიიქებს 500 აქ ეხლა შენ შემასულ. აბათ მომბეზდა მოვიდა ხელშია. ბიძაშვილთან ზღარობო კივითო და 500,000 მომეწიდა. ან დეხერე უწოს ბევრი. ან შენ ხა ფიქრობ რა 500,000 ითხოვს, ესე იგი უკვე 300 აქ ხო? მაგრამ იქ ფიქებ ზუიქებ 500 ფუნტი აქვს უშეთ შემა. რა იანს ხო ალბათ მაქფელს. ვის? რეალს. რეალს გადადის. ფუგიანო დავრჩეო. შოთაშორის ჩელსის და ცო კარგად გამოიყურება ცხრილში 3 გოლი აქვს გაშული. კი არა, მეგდის შაშანაც მაგარი. იმენ ვიზმოს აღშენდა რუდიგერი მოვიდა შემთან და 400,000 მომეცდა ესე არის ესე გაუშვა ესე მაგონჩი და ცომ უნდა მოითხოვოს აბა ყველაზე ვერნერი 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 მაგარი ითამაშა ესე ბოლოს ხო ეს აკრებში იყო და იმას ვერ შეიძლება ითამაშოს ლუკაკუ ითამაში და აი ლუკაკუ ყავს ანდეზში კი ანუ რა ხნათ რა ხნათ ეს თამაში ვიტავე ერთანია მალმეს კი ითამაშები მაგრამ მე ეს ფერანტორის საერთოდ დამდროული მეც მაგით მე ვალდ კარტნა გამოვიღე. მე მეჩა შენს იყიდე, შენს მოტყუდი. არა. არა. მე მოტყუებით კი მოტყუდი, ოღონდ სხვაზე. ვიზა. კოსმოს. რამდენიმე. არა, მე მეჩაზე იმიტომ მოტყუდი. არა, მაინც მაიფცი. არა, შემდა და მოტყუდებოდი მე ეს იმიტომ მოტყუდი, რომ სხვა მეჩა ყოფილა. ხო, ორი არის მაგ. ო და ეს არ ვიცოდი, ძმო კიდე თუ იყო მეორე და ეს ვიყიდე, გავგიზდი, ყველგან გამიწინდა და ძმებიც არ არიან და ერთი ქვეყნიდანაც არ არის. ო, ის ინგლისელი. მოიღაცა თქვა ძმა არის, ვიღაცა ტრუბისალიო შენ მითხარი და ვიღაცასალი არ მეგე არ გამისულებია რაც მათქვია ტრუბისალი არ მეგე აა შეგო ძმა არ და უბრალოდ სხვა ბიჭო ის ინგლისის ბოატეგები არის ინგლისის ნაკრებში თამაშობდა ისიც თავიდა ო და მე თამაშობდი წამოვიდა ხო მუსიალას არ ხო და მე რომ ნახე მეჩა რა ვინახე ყვითელი ბარათი რომ იყო იგივე ტიპი იყო იმ ბელგიის შემეჭი მიყავდა ადელერ ჩვენის თამაშობდა ეს ლუკასიო და ფელიქსი არის მაგის ძმა ხო და ესე ტრუბისალი ყოფილა მე ფელიქსი მყავს მე ესე იგი ვინც მიიღო და ის მიყიდია თავდასხმელი თუ არა ლუკასი ნახევარცვლი თუ ფელიქსი? აი ბატონო, ერთი ნახევარცვლი ერთ თავდასხმელს. მე თვალები გამინათდა რომ მეთქი მეჩა ძირითადის შემადგენლობის ფორვარდი ნახევარცვლად ყავთ ამ დეგენერატებს თან ხუთად თქო და ვეცი ვიყიდე ნახევარ რამდენს ყავს წინაყიდი? ყველა ეგრე ეგონა ალბათ. თუ მე არის ძმა თუ ვიღაც ამჟამად მოგვარი ინგლისელი რომელიც წუთიც არ აქვს თამაშები აღჯერ თამაშობს თო. ვანდა და იკარდრა და შორდე ნახე. დაბარაო. კიდევაც. მე იკარდიმ დადო ფოტო. იმან ინსტაგრამს წაშალა და თავი მართლა? შენ შემოწმე? წავიკითხე ნიუს. მე წავიკითხე. წავიკითხე მას. შენ თუ შემო. ბორზის გამო ოჯახი არ ვან და ანგრია რაღაც. მე უარეს გეტყვი. ქუთაისური ტექსტი ეცა. არა ძმაო, ეშლ არიცი თქვენ მე მე კიდე უფრო რამად შევედი მაქსაკითხში და უფრო ისეთ რაღაც ნახავთ მაქსაკითხში. ვანდან ხო დაწერა ეგა და ხო გადმოთარიმეს რომ კიდე ერთი ოჯახი და ანგრია ბორზის გამო. აა ლეკრასა ახლა რა, ვაფშე ისე უნდა დაეწერა კიდე ერთი ოჯახი და კიდე ერთი ბოზის გამო, ეგეთ რაღაც უნდა დაეწერა. ეგ არ უთქვამს, ეგ არ უთქვამს. ეგ არ უთქვამს. კიდე ერთი ოჯახი და ანგრია შებოზოო. ან იმ ხალს მიმართა. აა, იმ იკარდის კი არ უთხრავ კიდე ერთი ოჯახი და ანგრია ბოზის გამო. იმ ხალს უთხრა შებოზოო კიდე ერთი ოჯახი და ანგრია. შენი ბოზობითო თუ რაღაცა. ან შებოზოო. ბოზობაში მეძლებიო? ანუ გარჩე იმ ხალს იმ ხალს მიაყენა რა, შეგურო წყობა. ვინ არის ხალი? ეგ უფრო დამაინტერესა. ვიღაცა არგენტინელი მოდელიო. ვიღაცა მოდელი მოთელის სოლი იქნება ალბათ. არა, ვიღაცა არგენტინელი, ვიღაცა მოდელიო, არგენტინელი. სი, კარდი არგენტინაში არ ყოფილა აშკარად, ნაკრებში არ ეძახებინა და სამიგო ალბათ. კაი. მაგრამ მე ფოტო, მე მეორე ინფორმაციას ნახე, რომ იკარდიმ დადო ფოტო ვანდასთან ერთად და არაფერი არ მომხდარა. ჯორებიო თუ რაღაცა ჯორები რანდ იქნებოდა იმან თუ დადო ის თავის ინსტაგრამზე სტორით არ მინდა ქალების საქმეს ჩარება არ ეს ხა ისე უბრალოდ ხო არ გიჩერდა ვანდან არა თორემ ფეისბუქზე ნახე რომ უბრალოდ ვიღაცას ხონდა და შეიძლება როგორ გამოიყურება არც ვიცოდი საერთოდ მე ხარან არ ვიცოდი არ ვიცოდი ეხა კი არა აქამდე შემოხვდა მაგრამ მე ხაც არ ვიცი ნახე მაგრამ ვერ დავიმახს ეხა რო შევხდეს რუსთავაზე ვერ ვიცი არის ვიცნო მიხვდები რატო? ნუ რა მიხვდები? ქართველი როა რა მიხვდები? ეგეთი დონაცია იყო, რომ საყვარელი კომიკოსი გითხოსო ჯანელა მას, სტენდაფერიო ვიჩიოს ვინმეო. ხო, ეგ დაინტერესებს რა მიდი. მე სტენდაპს არ უყურებ. მართლა?
კი და მგონია რაღაცა მოდა რა ეს სტენდაპი სტენდაპი. რაც ახლა მაზე იარე ფეხბურთის შეფასებებზე ბეტვის ხიძე და ჩანკრი. მართლა რა უყურებთ? აბა ეს სტენდაპით მალე გადავა. რა გადავა მე 20 წელია უყურებ უკვე წვეთში 2000-ის დასაწყისიდან ალბათ. შენ 20 წელი ისტორიისთვის დიდი. ო არა, აი მაგ ეგე მოკვდებით ყველა საბოლოო ჯამში თო. აბ თქვა კარლინი ზარგავასება. ვინა? ჯორჯ კარლინი. კარლინის რაღაც ციტატები კი. ისა სტენდაპი არ გაქვს ნანახი. ნანახი მაგთა რაღაც ციტატები მომწონს. მანამ ზოგადად ეგ თემა არ გელასება კომედიის ეგ ჟანრი, ეგ მიმართულება. შენ ხო აკეთებ? კომედია, რაია რა. ესე რომ გამოარჩია, მარგალიტები არის ყველგან მოკლედ. იმაშიც კი წეღარო იმას სინოფარმის იუმორს რო ეძა, იქაც არის მარგალიტები. ოღონდ იქ უფრო ისვიათებს. უფრო დიდხანს უნდა უყურო და უსმინო რა. ანუ სიტყვაზე დეივ შაპელის ეს ბოლო სტენდაპები არ გინახავს. არ უყურებს მე ხათა ბოლოს ანუ ვადასტურებ რა, ვადასტურებ არ უყურებ. აი 2012 წლის ის სტენდაპი თუ მეხარ. სტენდაპებს უფრო მკითხულობ, ვიდრე უყურებ. მერე ხო არის? ხო ის პალეტრაში. სასამართლოებში ქალები იწერენ. მაგრამ ხო იკარგება მანდ ეს ხმრობის რაღაც მომენტები არ იკარგება? თავის ინტონაციიდან მომდინარე ამ რაღაც სახის მიმიკი და მომდინარე რაღაცა. კი, ხო და ეს მიმიკების იუმორი არის. ვა, რომელი არ მეგონა სხვაში, გამიმეტოს და მოსალოდნელი. უყურებ, მაგრამ ესე არა და და საერთოდ იუმორისტულ რაღაცებს ბევრს ვერ უყურებ. უფრო მირჩენია და ხუთი რაფერუქტელები ფეხურს უღურ უყურებ. ხო, არა, უყურებ, ოღონდ შეიძლება და უყურებ რა. აგრეგე ეს იუმორი ისეთი რაღაცა რო კი კარგია, უცილებელია, მაგრამ ესე აღგივიდა. არა, ნუ რაღაცის მე იუმორი ჩვენ თუ გინდა ვერგა ისა ვერგამოლევი უმოს რა შეიძლება უყურო იმდენი იწარმოება რაღაცა ის უნდა კონდეს რა შეზღუდვე არა და შენ ის შენ ის მესმის თუ პახოდო რა ზუსტად ის პონტია ფეგურტელები რომ ფეგურტელები რომ მომარ ფეგურს ვერ უყურებო ხო მე ხო შენ ყველა ფეგურს ხო ვერ უყურებ არა მეც ისე ვარ ხო მოწევს იმას თორე მაჩორ ჯერა რო კარგი რაღაცეები არის, მაგრამ ნუ არა უშო. აი მეც ეგრევე რო ეს ყველაზე მithumetes აი წეგანოსაც აბამბობდა რო აი ბრიუგე რაღაც რო მიყავს. ანუ შეიძლება გაცარ უნდა მიყავდეს რა. ერთი თამაშიო წაიყვანე, ანუ სამსახურის მანჩიო წაიყვანე თამაში და მეორე სამსაათში კიდე მეორე თამაში როგორც ასაყვანე. შუაში რო რამე კარგი მაჩი არის, რაც გინდა ის იყოს, აი რაც გინდა ის თამაში იყოს, ვერ უყურებ რა. ხო, აღარ სამსაათში კიდე ის რეპორტაჟი მაგდა. ვეღარ ჩაიდებს თამაში. კიდე რემულს უყურო ეს თამაში. ცალკე ისე უფასოდ და მე რეგე წავიდე და იმუშაო ხო არა ნორმალურია ადამიანს აქვს თავდაცვის რაღაც ის გადართვას გინდა რა ბოლომდე კიდე გამოუკვლეველი რაღაც ისინი რა საფანგი კი არა და მექანიზმები მოხრუკე ხო და ეგეთ მეორია რა ანუ პირიქით არის ხოლმე რა უფრო უფრო ხშირი უფრო ნაკლებია შემთხვევა რომ მუსიკოსი სიტყვაზე კარგი ის რო არის რა მუსიკა ცოდნე თქვა და არ ვიცი ანუ აი ხებსაც რო უსმენს რა არ არის ხოლმე რა ანუ ის შენ თუნდაც მუსიკოსი რო ხარ ნაკლებად ჩება სურვილი და დროც ალბათ რომ ის ხებს უსმინო რა და ძალიან იშვიათია და გასაკვირი ფაქტია ხოლმე ზოგადად ტიპი გაიჩნდება რომ აი ეს მუსიკა რო ევასებად რა ცალკე კამერა გამოიხტო აუ ქერხო ის. და არა რადიოს რეჟიმში გადავინდაც ხეთ 2 წუთი ძირფასო მეგობრებო, ბოდიშის მოხდით. არა საკუთარი ის რომ გაგრაქვია. ხო მოგვივიდა. არა საკუთარი ის საკუთარს გარდა სხვის ის რომ არ გაინტერესებს, რა აღარ გინდა რა იმის ნახვა და მოსმენა. და ჩვენ შეადგავთით. ვინდოდა. ორი საათი მაწო ხელს. ძლივს მისარგებლე. კიდე რა არის იცი მაგრამ კაი თუ იქნება ვიღაცა მეტყვის. ო. რაღაცა რაღაცა ერთ გაიგე, რაღაცა ერთ გაიგე. შენი თუ არ ეძებო ახლა დაიმოს. ანუ საქან კიდე რა არის თუ მან. გააჩნია ვიგეუნა, ვიღაცა თუ გეუნება, კაია ხდები რომ არ ვარ. ხო, არის ხალხის ზენდობი და ეს რაღაცა. ხო, ისე არის კიბო. აი ზოგი ფილმებში მაგალითად აი კაკაბას ვენდობი რა, რომ მეტყვის კაია, კაი მე კაკაბა თუ იტყვის რომ აცა ისა ენდო ვინარი კაკა აი იორკა კაკაბაცენ იმიტომ რომ ხა კაკაბა ფილმებში ისეთი ის არის ცოდნე
ექსპერტი რომ ვიცი რა თუ ამბობს რა აია ღირს არა დრო დაუთმენ ფილმს მაგრამ თქვენ თუ აპირებთ რა პროექტს კიდევ ანუ ადრე TV-ში იყო და ეს ნოსტალგია მაქვს ხოლმე ყველა გადაცემაში ლამის მაგას ვახსენებდა აი კაცების პროექტი ფაქტია რომ გამართლებული და სადაი კაი შედეგები მოიტანა და რაღაც პროექტებს ხوار გიქნავთ კიდე ადრე უფრო ხშირად აკეთებთ აი ამის მსგავსი ჩავწერეთ ამას წინათ შეება დაიწყოს ამ კვირაში ის მსგავსი აი ამ გადაცემის მსგავსი არ არის მოკლია და ის სპორტულები ქვია და ეს სპორტულები გვაცვია სამი წამყვანია ოღონ კაცები მე და ლაბაზე რო არის მიუხო ლაბაზე მარცხიცის ეს რო ჩავწერე ეხა სამაგერ გიყურებს უეჭველ და გაიგებს ანუ სპორტული კაი კიდე კიდე იცი რა რაღაც ისინი გვაქვს კიდე კაკაბაძეს მოახოვნე იდეები მე არ მიმოქი მაგრამ ვერაფერს ვერ ვაკეთებ ამ იმის გამო მაყურებელი ჭირდება ეს იუმორი ისეთ რაღაც კარგი არ გამოვა და თუ кай გამოვიდა გაფუჭდება თუ წოცხალი კაცი არ ყავს ის გაფასა არ იცინის ან სანამ არ ავიცრებით არაფერი არ იქნება აჰა გასაგები ანუ ვერიან ცუდი იქნება ანუ გიიდე და არ იქნება კარგი მე ანუ აი მაინც ის მაქვს რა ის ნოსტალგია ინარხის რა. ანუ კარგად მიდიოდა ძალიან რატო ვის ხელში დაგტოვეთ? გააფუჭეს. არაფერ გააფუჭებიათ. ეგ არის იშვეთ ის არ ხდება მართლა. იშვეთ შემთხვევა. იშვეთ შემთხვევაა რომ ზემოდან დარეკ. ზემოდან. იშვეთ შემთხვევაა რომ ანუ ტოპზე იყო, პოპულარული იყო ინტერნეტში, თუმცა ძალიან ბევრი ნახობი აქვს ეხლა მაშინაც უყურებდა ხალხი და პირიქ ზემოთ მიდიოდა და ძალიან მალე, იმიტომ რომ გასაგებია ბევრი პრობლემა ახლა. გასართობი ახის შენახვათან საკმაოდ ძვირი ეს და სპონსორები კიდე ტრაქში იყურებიან ბოდიში ამ სიტყვისთვის ამ ქვეყანაში. თქვენ ხო ყავთ? ჩვენ მე არიყურება. ანუ ვიღაცები იყურებს სპონსორებზე ვეღარ ვეტყვი მაგას. გამოიხედეს? არის მთელი რიგი სპონსორები სამაგა. ისე გიჭრიდინებენ. არის მე კიდე დავფიქრობ, იცი, ამდენი ის არის. ეს ხო პოდკასტის ხო, რაღაც ფორმა, აი სახელმწიფო პოდკასტის უწოდე. მე მგონი უკვე დრო არის, რომ საქართველოს მთავრობა, მან კულტურის სამინისტრო, მან ვიღაც დააწესოს წლის საუკეთესო პოდკასტების დაჯილდოვა. ამდენი ლიტერატურული პრემია როცა არის ხება. ქვეყანაში. მithumetes წელს რა დაემართათ ხო რა გაგიკეთეს ხო ნახეთ მოხგან ახევარმა გაიტანა ციგნები ახევარმა გიამი მოიყვა რომ გაიტანა საერთოდ ვიცი რა არ გაუტანია ყველა არ გასაკეთებია შოთა არველაძე წერდა რომ დიდი შანსია მე მოვიყო შო ყველა მოხსნა შოთა არველაძე ხო გამოსცა თავის ციგნი ხო პოდკასტებში რო გამოვავლინოთ წლის პოდკასტი რაღაცა ის რატო აღვსებ რატო იმ გარდა ის მეგობრო სამინისტრო ვიღაცა სხვა ტიპისი პარმა გააკეთოს ამ ვიღაცა არა ეგ არის აგე და სხვები არიან მაგრამ თავრობის ფული ყოველწენ არ იქნება ან რომელიმე ქალაქის მერია იმ ქალაქის დღეობაზე წლის პოდკასტერი არ მიფიქრია მაგაზე სხვათა შორის ხო და რო არავინ აფეზე არ შენ არ უნდა ფიქრობდე მაგაზე უნდა ფიქრობდე ეს მეორე ტურების წინ დასმიკეთე უნდა იყოს იდეების ჭიდი აა მაგაზე ვიგაიფე რომ ადრე დაჟე წინ არჩევნებზე ვიგაიფე მაგაზე რა რომ ადრე არჩევნების წინ მეორე ტურის წინ პირველი ტურის წინ მეორე ტური ყავს შეიძლება გიძო დაცაბულობა პირველი ტურის წინ ხალხი რაღაც შეგვირდებოდა რა შავანაშვილი მასოს გამოდიოდა ამის ბოინგები შეკვირდა ყოველას მე თუ მოვიდა ყოველას და ბოინგი გვეყვა გაზი ხუთი თეთრი და რაღაცა ხო ეხლა მაგარი კიდია თუ ვაფშე არ ვკვირდებიან ეგ მე მგონი სწორია იმიტომ ადრე კი კვირდებოდნენ მე რამეს რო არაფერი შეულდებოდა მე ხალხს ვკვირდივართ ეხლა არც არ ვკვირდებიან მაგალითად 2016-ში თუ გახსოვს რა იყო ოცნების დაპირი აა მე მახსოვს აბა ანუ 2012-ში ყველაფერს დავკვირდი. 2016-ში უკვე აღარაფერს მარტო იყო ესეთ დაპირება 90 ხილი და 40 გვირაბი თუ პირიქით აშენდება რეკორდზე. არც ერთი არ აშენებულა. 2020-მდე უნდა აშენებული. 2021-ში გახსნეს 2 კილომეტრიანი გზა. პანდემიამ დაგვარტყა იყო მანდაც. ხო, ეხა მაგასაც არ გვირდებიან, იმიტომ რომ
ხეთობა ხახნაც იცის რომ ის არის რაღაც პირდებიან არ არის მაგასო პარაფერ ვერასწრებენ არაფერი არც ერთი მხარე არც ერთი პარტია არაფერს არ პოდკასტების დაჯილდოებას ვინც გააკეთებს ან და YouTube არხების რაღაცა იმას იმას მისცემს ყველა პოდკასტერი ხმას და იმდენია ამ პლანაში და პიკი ხოა მაყურებ რამდენი კაცი ყურებ და 2100 იყო პიკი დღეს თუ მეტი კიდე 2100 ხომ კი 3 ხმაწვეც ზოგბანში ხა ესეთი ამბები ეს ლაივში თორემ მე რამდენიშნა მე რამდენახულობს კიდე ამას კაცო და თან ახლა ჩვენ დემოგრაფია ძალიან ფართო არის ბალაკალაკიდან მიყურება კი ის პენსიონერები დაწყდებიან და პოდკასტერები არის მომავალი მომავალი ალა ხვალ ველოდების ან ქართულ რომელიმე გაზეთის იერგი ჯანელიძე ის პენსიონერები დაწყდებიან ამას თორე ეგიციან ისე საფლილია ყველაფერი პენსიონერებს ენ დამოწყდით ახლა თქვენ პოდკასტერებო ქვენ ამოწყდით ეს არ არის პენსიონერები ამას არ ნახავთ პოდკასტერები კიდე ჩვენ მხარეს იქნები მეტად გველაგაში ადამიანებო თავიწერეს მილიონი ლივერპული მანჩესტერი შემდეგ ტურში და რა პროგნოზი გაქვთ და მე პროგნოზი არ მაქვს არც მე არა მანჩესტერი ლივერპულისგან მიხრები ა ხო რა ფორმაში ახლა არიან გუნდები მაგას თუ გაგვთვალისწინებ წეს ლივერპულმა უნდა მოუგოს მაგის გათვალისწინებ აი ისე ხა რა ვიცი ლივერპულში გამოცოცხდა ყველა პირონზე არიან რა ჯანზე არიან არა ეს ტრამვაიებში რა ყავდა ყველა იდა ხა ფილმინო მარელს გაიტანი 5-0 მოუგეს ვოტფორდს რომელმაც შისკო დაგვითხოვა სამსახურიდან აბა პირონზე მეორეზე არის შისკო სხვა ქართველია აი ეს ფუჩი შისკო არის საბურთალო მე მგონი შისკო არის საცხოვრებელი დიდუბელი შისკო არა საცხოვრებელი არ ვიცი მაგ დინამოში აბერს თამაში უნდა ჩვენთან ზოგი ქარკონდა თამაშები და შანსი იყო უწევდა არ უწევდა 5 წელი ხომ უნდა იყოს. თუმცა ვან დუთია ჩაერია 5-ია ხო. რაღაც პრეზიდენტი რო ჩარეულიყო რაღაც აღშეერება და დაჩქარება მაგ პროცესი ის. და მოგალგობის კი მისცემ მაგრამ მეგონა ხო არ არის ნიშნები რა. უნდა რაღაც პერიოდი. აი ხანი კი ითამაშა ისე. ხომ არა ეგ რო ჩამოვიდა უკვე იყო 28 წლის. 33 წლის ვენტრე ხაკი პოპსის ანუ უკეთე მაინც რაღაცას ვასტრანია რა ჩისკოსნაირი ანუ ხა გასაგებია რომ სოფიოდან ის ორსკლავი არ იყო მაგრამ ტიპი თამაშობდა რა ლიგაში და რაღაცებს აკეთებდა და ეგეთ ფეხბურთელი როგორ ზელიჩი რო იყო კიდე დინამოში რაღაცაი აბსოლუტურად ამოვარდნილი იმიდან საიდან ტრეულობდა ოი ზელიჩი როგორ გაიჩნდა იმ დროსთან დინამოში ან ერთ მოხდა ზელიჩი და ის კუშკორო ყავდა კიდე გვერდ ნუ ის გასაგებია რა იყო დიდი არაფერი ისეთ ფეხბურთელი თითქოს ცნობადობის ფონში და ეს ზელიჩი იყო ანუ ნეძელიჩი იყო პირველი ქართული ფეხბურთელი. პირველი ფეხბურთელი იყო რომელიც საქართველოს თამაშობდა, რომელიც სანამ საქართველოს ჩამოვიდა და ვიცოდი ვინ იყო რა. რო გაიჩნდა? უსტარიცი რო იყო მაგ ეგეც ხოცნაური იყო. ხო, არა, კი, ბილბო მაგის თამაშები წაყვანილი ქონდეს. არ მახსოვს, მაგრამ შევა წამიყვანი მაგის თამაში. მე არ ვიცოდი. აი ეგეთ ფეხბურთელი ვინ საქართველოს ჩამოსვამდა, ვიცოდი. სხვა გვა ზიდანი ვიცოდი და სხვა. არა, ზელიჩი ხარ, ზელიჩი იყო პირველი და მეორე იყო ეს ჩის. აა, ის ვიცოდი, ბათუმა რო ჩამოიყვანა. ყარაბაღში რო იყო ადრე. კი, ბრაზილიელი. ხო, ვერა თამაშია დამტრეული იყო ჩანო. აა, ხო, ვიცი ხომ ვარ არ მახსოვს. შარშან ყავდა თუ შარშან. ყარაბაღის თავდამსხმელი იყო რაღაც. აა, ხო, ხო, რიჩარდი კი არა და რაღაც. ხო, ხო, ამასთან და მეც ხო. სხვა რა. აა, სამდენი თამაში ითამაშა ამ მომენტში. ხო, მაგრამ ნუ რეინალდო ვერ გამოიყენა. მაგრამ ეგეც ამტრედეს ყავდა ლივერპულის და ინტერის ფატიჩი თუ იყო. ო, ო, ო. სალაჰი პრემიერლიგაში გამიგია. სალაჰი პრემიერლიგის ყველა დროის საუკეთესო ინგერიაო და ყველა დროის საუკეთესობაც რაღაცა არის. ჩვენ ყველა დროის საუკეთესობაზე გვაქვს ბანი და დებული ამ კაცებში არ საუბრობთ. არა, ალბათ სალაჰი მაგრამ მე სალაჰის თამაში მქონია ნანახი. ფილიშ ლაიფში მადეონზე ხო ფილიშ როდის იყო საქართველოს ეგვიპტე იყო ზამთარში ერთხელ ეგვიპტეს ვეთამაშე თუ არ ეგარ მახსოვს თუ ჯაბადვალი ყავდა ჩვენ აა კი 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 სუბურღავნენო გამხანა ერთტაიმი რო თამაშა არ ვიცი 0-0 მორჩა ხო ერთტაიმი თამაში შეცვალა სიო და რაღაც ჩემს უკანიზნე ქუთაისში ეგვიპტელებს აქვთ ქარხანა რაღაც მას უშენ გასკურებს თუ ჯურჭლის არეცხმანქანებს თუ რაღაც ხო და ფრეში ქვია და მაგ ქარხნის ეგვიპტელი ისინი ისხნა. პრობლემები თუ თანამშრომლები თუ ეგვიპტეს გულშემატკივრები. არც იმათ არ ჩვენ მე როგორც მახსოვს მომენტი არ ქონდა. ხო ცოტაღი და ელნენიც იყვნენ, მაგრამ აი არ გამოირჩეოდნენ. ნიდო იყო.
მიდო აღარ იყო. და მერე გადავამოწმე რა ეს სალახი რო სალახი გახდა რომადან იქ რო გადავიდა და იქ ბაზელში არის მოთოს. ხო არა მაგთან ყავს აქ თამაში ყوارი კომენტი და იყო. აა იყო ესე. აი ესე მე ინტერეს ვახლობდი ურუგვაის შემადგენლობას აქ როიყვნენ და მაინტერესებდა ვინ ყავდა. ორეკონერობა უგეს? ყავდა ფორმალი იყო. ამხანაგურებს ას ვთხრით ხოლმე. ანუ რო გავფიქე ასტრანგი ოფიციალები შევა ყავდას ნანახი რა ფორლანი რა ნანახი მე მგონი იყო რა ეგრე მასურს ფორლანი იყო კი ფორლანი რო ლაივში ყავს ნანახი რაღაცა სამნოე ნანახი ხა ფორლანი რატომ ნანახი თვილში ფორლანი ლაივში მუნიე იყო იმას ზესტაფონ ბრიუგერო იყო მართლა ეგ მიყავდა მუნიე და მაგალითად ისტორია ის არა ეგ არ მიყავდა შტურმთან მიყავდა ხო რაფაელოვი და ვასკეს ეგ პერიოდია ძალიან კაი გუნდი იყო ეგ ბრიუგერო 33 ვიდა ხო ეგ პრიოგე მე მე მეგონა ეტყოდა რომ ეგ ზესტაფონი იყო. ზესტაფონი მაგალითი იყო და მაგალითი იყო. აი წინა დღეს წუხელი შეეცვალა ეგ თამაში ზესტაფონი შეეცვალა გეგუჩაზე გაუშვა. აა მე შტუმთან როგორ გავიდნენ მე აო და და ანიშეს დიაბრიშვილი იყო მგონი. აა გი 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 და მორჩა სამი. აი გუნდი იყო ეგ ზესტაფონი მართლა ისეთი გუნდი იყო. სამი რო შტანგა გოლი გაიტანა. ჯაპანალ დაბრუნდა სხვადასხვის. ხო და გოლიც გაიტანა. გოლიც გაიტანა. იყო ეგეთი ახალი ეს მოხდა ეგ ყველა. საკუთარ დვალის ქულები მაქვს. დვალი გელაშვილი მაგარად უეთი იყო ძალიან შეტევაში. კი. აა კაცებში ცნობილი სტუმრები რატო აღარ მოგყავთო? ამოილი, გამოილია ხო? შორტლისტი რომ მოიწეროს ატკაციანი. ატკაცები დარჩა მოხდა. შოთა სტუმრობა იყო ძალიან მაგარი. და მომიტები იყო და ეს მეუნება პედაგოგები რომ ითხავდა და ხურდა ლიცენზია ბარე. მე ვიცი ვისაც კრემლები ახალ მაგში დავიტყვი ხა. ვის? აა ვიცი კრემლები ახალ მაგში. არა, არავინ არ იცი. აა ვინ იცი აო? ეტო არ გეუბნები. ვიაო ვინ? ვინ გონია ვისე უნდა? ზურალეკიაშვილი არა? ზურალეკიაშვილზე ერთი ორი წელი იყო. ვინზა? აა ის ტიპი. დიდის იყო. მოთხოვნა. აი მომერგაცია. გაიწოვა მოთხოვნით. მეორე დონაცია არის რომ არის თორე კობაბარათელი ისტორიაში საუკეთესო არტისტი ვიღა ეს ზურალ კობაბარათელი პირველი ის არის კავენში კი ვინც დოვიცან ერთხელ მაგარი ხუმრობა მითხრა სადაშა აი თქვენ თან ვზდელობდები ხო შეიძლება კლე ისეს დარწმუნებული იყო და თვარი ხო საჭირო ქუთაისში ცხოვრობ მას ჯერ კიდე უნივერსიტეტში ვსწავლობდი და მოდის ჩაინიკა კობაბარათელი ჩაინიკა ხო და ტოტალიზატორს თამაშობდა ხო მაშინ ახლა ვიცი იმ კატეგორიაში ლარიანი ბილეთები და მოკვდავი ხო და მოდის და მეკითხება რომ ესა ვინმე შეიძლება ნათესავი ხო არ არისო ნახლებელი დორტმუნდის ბორუსიაში ხარი არ ამეთქი არა აბა მაგათი დედაში ფული წამოგებს ბილეთი გამბი რუსული დასაცხის იყო. თავი დაიზღვია მაინც. საკ მაინც გახდება. რომაზე იცი ისტორია. რომა გუნცეთო. სალუკაძე ლევანი სალუკაძე მუშაობდა მაგრამ დინამოში. ფიფიას ის იყო მარჯვენაში. რომანას. ხა ვიცი ეგ პერიოდი. ხო და დინამოს მარჯვენა ხელი არის პოღო, რაღაც კონკრეტული თანამდებობა. ხო რა, ანუ ხო მარჯვენა ხელს უბრუნება მეორე ტიპივით იყო რა. ზუსტად ეცავიცა თანამდებობაზე იყო, მაგრამ ჩეველი იყო. ხო და ანუ მეორე ტიპიც არ ყოფილა ეს. ზუსტად სამი წელი მე ამ იყო, მაგრამ მეორე ტიპი იყო რა. მნიშვნელოვანი ტიპი იყო რა. ხო და მისულია ლევანა დინამოზე და ვიღაც არ მახსოვს ვინ არ არ თქვა ეხა ვინ იყო მაინდა არ ვიცი არც ვიცი მე ვიცი მე ვიცი არ ვიცი ვინ იყო არ მახსოვს და მე ახლა ერთ-ერთი თანამშრომელი იქაური მოვიდა და ლევანას უნება რომ ისაო ბილეთი დავწერო რაღაცა ისაო ისაო და რომამ გამიმაზავო რომამ გამიმაზავო რომას არა არა ჯერ უთხარ რომამ გამიმაზავო და მე ლევანს რომ მიდიოდა ეს აკიან დაუძახო ლევან ლევან და მეორე დღეს მოვიდა თუ რომაზე მიდიოს და მეორე დღეს მოვიდა და ლევანა შედიოდა ეს შოვილენზე ლევან და გახედა და რომას დედა მოტყანო და ფიფიაზე იგულის ეს ნაკედა რომ ეს დაიბლა დავიდა იმიტომ რომ ეგონა ფიფიას აკინებდა პოლო ხმაზე დინამოს მე მივიდა და გაიო ცუმას კენიო ცოტა ფიფიას იდენ რომ რაღაც ის ის საფეხბურთო კლუბ რომას მაინსტრიო რაღაცა თავი შეიკავე. ო, მე ბოლო ხმაზე დინამოს და მოტყანო დინამოს სტადიონზე. მე თვითონ არ თამაშობ იმას.
კოტარდი ზატარს. არც მე. მარტო ფენტეზის რა. და იქ აი შედეგები. იუთანუში. ის არის ექსპერტი. თამაშს ახარ ხია მე თამაშსაც ვეღარ დავარქვიოდი მაგას უკვე რა სხვა ეტაპზე. ა მე ოღონდ აი პროგნოზებს არ ვაკეთებ საერთოდ არაფერს. ანუ საფერდა საჯებს ერთეთ ხო? მარტო ბარათებს რომელი და გადარეული მსაჯი მას ეს ამოიღებს ყველა ბარათს ან მაღაზია ძიება. მე ძი არაფერს არ მოსარგებით. მაგიტო ხომ რომ მეკითხებიან რაცაა პოესთან. რეგარი და თამდევი, მე მგონი ჩემი პროფესიის რო ერახან კომენტატორი ხარ, მაგიტო ოცი ალბათ უნდა იცოდე რომ აი ხარ ყალო თამაშია მანჩესტერი ვიღაცა ვინ მოიგებს ეცოდინებაში. და თუ მეცოდი კომენტატორის კი არა. ბიჭო ის რო ქონდა წინა მსოფლიო ჩემპიონატზე რაღაცა პატარა ის შესვენებაზე რო გადიოდა ორწამიანი ხო? იმის გამო მეკითხებოდა ხალხი პროგნოზს. აი რო ამბობს. იტალია მოიგებს თუ ესპანეთი. მე რა ვიცი. მე ცეკრებარ ხოლმე აი ეგ მაგის მომავლის ინასამეთყოლები. აი ბოლოსკენ უნდა გავიდეთ ხა მეუნდა რა. 12 ხდება ხო? ოი, საათი თვით. კაცების სტუმრები შორტლისტია. მეო ვიღაცა, ლუკა მოფსო, მესი, ტატო და კირკოროვი. ესეთი 4 კაცი. აი მაგ სუსტად ეგეთ და შორტლისტებს მეუნებიან დაახლოებით და მაგითო ვერ მოყვა. შენ ხო ყავდი? კი, მე ვიყავი ხა. ტატო იყო ჩართვაზე ერთხელ კიდე და ეს. მოკლედ, რა ვიცი, ვილაპარაკეთ ბოლონეს საფეხბურთო არ იყო, მაგრამ ესეთიც იყო ჩაფიქრებული. საფეხბურთო არის ხოლმე. ა დღეს არ იქნება ფრიბეთები და ესენი რა ქვია. შემდეგ რაცემიდან დღეს ცოტა სხვა სტილში გადავინაც. ო, მაგრამ ის თქვა რომ პროგნოზები გამოვიცანეთ. პროგნოზები გამოვიცანეთ, მე საქართველოს არ წაგებავ თქვი. მე ლაივში რომ მიდიოდა რუმინეთის სომხეთზე ვთქვი რომ არათები იქნება თქო და იყო. ო, მე გამოვიცანეთ. გიორგის დიდი მადლობა რომ მოვიდა ჩვენთან. ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყო საერთო. ჩვენ ახს და კაცების გადაცემას ძალიან მიხარია ეგ ამბავიდა. ძალიან გითხოვდნენ და იმედია რომ მე გაცოცხლებულ შოუშიც შენ და იყოს გიხილოთ. თქვენთან საერთოდ უშემატყორი არ მაგეზი. მაგრამ ხანდახან ისეთ ხალხს ვენდნენ შენ მევასები და ის რო რაღაც არა. აა ეგ კი მე თქონი. ეგ. ეგო. შენ და ის მომწონს და ის ასე რო არის რომ გაგიხარდეს თუ ის ოფილა ეგეთ. მოკლედ. მადლობა და ნახვამდის შემდეგ ორ შაბათ მე და ტატო შეგხვდებით კლავ და ვინც გინდათ კიდე სტუმრები მაინც დაწერეთ ხოლმე კომენტარებში. კარგად.